როგორ ცხოვრობენ ხელოვანები? Რა უხინთ და რა უჭირთ? Როგორ აფასებენ მიმდინარე მოვლენებს? Რას ფიქრობენ საკუთარ პროფესიაზე და ქვეყანაში მოქმედ პოლიტიკურ პარტიებზე? Რას ურჩევენ ისინი ხელისუფლებას და რას ურჩევენ ოპოზიციას? Რა არის ხელოვანების მთავარი როლი საკუთარი ქვეყნის წინაშე? Დღეს ჩაიზე გვეწვივნენ მსახიობები: ხათუნა ბოკუჩავა, კახა გოგიძე, ზვია ცხირტლაძე და პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება გოგა პიპინაშვილი, რომელიც წლებია სატელევიზიო სივრცეში აღარ გამოჩენილა. მრავალწლიანი პაუზის შემდეგ მას დღეს პირველად მოუსმენთ. Მე ვარ ჟურნალისტი მაკარ აზმაძე და მე მყავს გადაცემა ჩაი. Ახლა კი სტუმრების სტუდიაში. გთხოვთ, ბატონებო, ქალბატონო ხათუნა პირველად ჩემთან. Ziad, მოგესალმებით, მადლობა რომ მოხვედით ჩემთან ჩაიზე. Იქეთ დაძჯექი აი ხარცნასთან. Მე აქეთ კი დავდე თუ ა ბატონი კახა როგორც ვიცი, ცოტა ხანში მოვა, შემოგვიერთდება. Ну, ასე ხო ჩვენ. Хо, машин, მოდი ზიად, машин აქეთ დაძჯექი. ბატონო. Хо, რო ესე არ ვიყოთ რაღაცნაირად. Მოდი ჩაიზე დაგისხავთ. Ара, ხათუნას ყავა უნდა და ხო, მე. Хо, ჯერ მეუბნებიან ჩაი რატო დაარქვიო, ყავა დაგერქვა. ხო, ზიად დაუცხან ჩაის, რომელიც მგონია ძალიან მოგეწონება, იმიტომ რომ მართლა ძალიან მაგარი ჩაი გვაქვს ხოლმე ყოველთვის. ეხლა აღარ ვასახელებს ახალს, იმიტომ რომ აღარ შეიძლება. ეს არის შაქარი, ნატეხი და ჩვენი ცნობილი საშაქრე. ხო, შაქარი გაძვირდა, მე შაქრით არ ვსვავ. ისე რომ ხო, მე თუ შაქარი ვარ. იაფის თუ შაქარი გვაქვს ხო? აი, აკ არ არის ჩაკრები. აი, შაქ არა, არა, ეს შენი თონდა. მოი მოქმედო, ეს საშაქრე ცოტა იქითკენ გადავდო. ხათუნა დიდი ხანია არ ჩანხარ, როგორ ხარ? მადლობა უფალს. რაღაცა პრობლემები, რაღაც მე ბაბუშკა გავხდი. ხო და რა ვიცი, გილოცავ ჩემო კარგო და ამ მომდროს ვიზიარებ, ვიცი რომ დედა გარდაგეცვალა ახლა ხანს და დიდი კედელი ჩამომენგრა. ძალიან ცუდა თემოქმედა და ძალიან რაღაც სულიერად ვერა ვარ კარგად. არა, ვერა ვარ კარგად, ეს არ მიიღება. იმიტომ რომ ჩვენ ისეთი პერიოდები გამოვიარეთ, ისეთ რაღაცებს გაუძელით, რომ ეს კი ვერა ვარ კარგად არ მეკადრა. ეს საშინელებები გამოვიარეთ. კარგად. და ცოტა უნდა ალბათ ფილოსოფიურად შევხედოთ ყველაფერს, თორე რომ ძნელი იქნება ცხოვრება სხვანაირად. აი, ყველაფერი რაც ხდება, ის არის ცხოვრება და ისეთი უნდა გიყვარდეს და მოგწონდეს როგორიც არ. ისე მინდა და ასე რატო ხდება? ასე მინდა და ისე რატო ხდება? ეს ჩვენი ნება არ არის. აა, ხო ამას ვა, ეხო არის ცნობილი რა არის ბედნიერება და სამნაირი განმარტება არის, არის აზიური, ევროპული, ამერიკული, ამერიკულია რო ბედნიერება ისა ისტრაფო ბედნიერებისკენ თვითონა ეს მიგზა პროცესი ევროპელები ამბობენ რომ ბედნიერება იზრუნო სხვის ბედნიერებაზე და აზიური მომწონს მე ძალიან რას ამბობენ გინდა იყო ბედნიერი იყავი კაი კაცო ვარ ბევრი რამე და რატომ მომწონს ჯერ ერთი იმიტომ რომ ალბათ ესეთი ესე ხსნი მე ჩემთვის ნუ ამდენ რამე ახო როგორ რაღაცა ვერ ნახე რომ ამ გაგაბედნიეროს მიუხედავთ იმისა რომ სხვა ცუდი ხდება ვერ მაგრამ იქ კიდე სხვა რაღაცაა დამალული უფრო მაგარი რა შენ ბედნიერება გინდა და ეგონია ბედნიერება შეშტერო შენა ბედნიერება ის ყველაფერი ერთად არის ანუ ცალკე ბედნიერება არ არის ბედნიერება თორე გასაცელოდები მუდმივა. არა ხო, არ არის. აი დღეს რო ცოცხალი ხარ, დღეს რა ხდება? ეს ყველაფერია ბედნიერება. ტკივილი, სიცილი, ტკივილი, გაკვირვება, გაოცება, შიში, სიხარული, ყველაფერი ერთად აი. ქართული ბედნიერება რა არის? არა, მე რო ვიღუძე ბედნიერება. ქართული ვინო? ყვა რო გავიღვიძე. და რო დავინახე სილამაზე, ეს უკვე ბედნიერებაა. არა, ხა, გინდა ბედნიერი იყო, იყავ ბედნიერი. გადასარევია. გადასარევია. მაგრები არიან აზიელები. ხო. უბრალოდ და ეხლა ეს რეალობა რაც არის, რამდენიც არ უნდა ფილოსოფიურად შეხედო და რამდენიც არ უნდა გაიმაგრო ჭირსაშიგან თავი, გამორიცხული აქ სისუსტე მარიჩინოს თავი და ხანდახან აღც ბავშვით ა და რა საყარაკოა მაგრამ არა ნუ უბრალოდ ეს რაღაცებს დაინახავ ზოგჯერ რომ ბავშვები უბრალოდ თვითონ როსტოევსკი არ ამბობს ერთი ცრემლის ფასად არღებს მთელი სამ ბავშვის ცრემლის ფასად არღებს მთელი სამყარო და 140 ბავშვია უკვე მკვდარი უბრალოდ გონებაში დაალაგე 140 ბავშვი ერთი თქვი და 140 ბავშვი და ნუ იმას გამართლება აქვს თავის კაცოს პოლიტიკოს რაღაცა გეტყვის რომ 160 მოკვდებოდა ეს რა არ მექნა რაღაც ისულელს
საშინელება ნამდვილად, რასაც მთელი მსოფლიო აი შედავართ და ფაქტობრივად მაყურებლები ვართ იმ აგრესიის, რასაც ჩადის ერთი ქვეყანა მეორე ქვეყნის მიმართ. Და შემდეგ თან ისიც ვიცით, რომ შემდეგი რიგში შეიძლება შენ იყოს, შეიძლება სხვა ქვეყანა იყოს და ამას ვერ ვაჩერებთ, ხო? ეს არის საშინელება, აი ზუიად მარაც თქვა, ეხა ეს არის ბავშვთა მკვლელი ომი. Ai, ესეთი ომი მე მგონი არ ყოფილა. Ხათუნა რა სიტყვი, აი უკრაინის ომზე სხვათა შორის ძალიან ღიზიანდებოდნენ ხოლმე ხელისუფლების მომხრეები, ოცნების მომხრეები, როდესაც ნაციონალები ამბობდნენ ხოლმე ხშირად ოპოზიციაში გადასვლის შემდეგ, უკრაინაზე გადის ჩვენი ბედი. Და რა სქვია უკრაინაზე გადისო. Ეხა როგორ უყურებ ამ ყველაფერს? Ბედის გასვლაზე? Რომ უკრაინაზე შეიძლება გადიოდეს საქართველოს ბედიც. Ხო, იმიტომ ეხლა იმ წუთში არა თქვი, რომ შეიძლება ჩვენ ვიყოთ რიგში. Ალბათ ეგ არის. უკრაინაზე ალბათ მასე გადის, რა ვიცი. რაღაცა მე ესე ვხედავ, რომ მაბადეთ. არა. კი, რა თქმა უნდა, თავისუფალი დიალოგი. ორი პოლუსი გამოიკვეთა და ბრძოლა არის, რომ აბა ვინ გაიმარჯოს და ვინ ორ პოლუსს გულისხმობ. აი, დასავლეთი და რუსეთი. Ну, რუსეთი თავისი იმ მეგობრებით ჯერო არ ჩანანდა, ჯერო ვითომ ესეთი უჭირავთ ნეიტრალური, მაგრამ არ მინდა ეხა ძალიან პოლიტიკური რაღაცები თქვენ, რომ მე დილეტანტი ვარ ამ საქმეში. თუ თქვა. სწორედ იმიტომაც შევიდა დილეტანტები, ასე ვთქვა, რომ ჩვენი ხედვები ზე ვილაპარაკოთ. აი, როგორ ხედავს ადამიანი ხელოვანი იმ ყველაფერს, რაც ხდება. ამ ხელა აგრესია. როდესაც ამბობ შენ, რომ ეხა უცებ გადავხდი სხვაგან ევროპაზე ვიძახი, რომ მე არ ჩავერები ომში, მე აი მივცემ იარაღს მითუ, მაგრამ მე ომში არ ვერები. ეს აი რაღაცა მომკალი და აი ეს რაღაცა ძალიან ცუდი საქციელი მგონია. სოციალ ზელენსკი საყვედურობს. ეს რა არის, ვერ გავა. ევროპას ამასთან დაკავშირებით, მაგრამ აი საქართველოში ბრაზობენ, რომ არ შეიძლება ევროპის მიმართ მსგავსი საუბრები, იმიტომ რომ ეს რუსულ წისქვილზე ასხამს წყალსო. ესე ამბობენ. ხო, აი ამიტომ ვერიდები მე რაღაც, არ მინდა რაღაც ჩემი ამ დილეტანტური ხედვებით ისეთ რამე ვთქვა, რომ რაღაც ვიღაც ან დავაზიანო რაღაც, მაგრამ არ მომწონს, იმიტომ რომ რა სქვია კაცო? რა სქვია გაუქანა და ხია და ბომბებს მეტი რა უნდა ქნას ახლა, ვერ გავიგე. თუ იმას რა ქვია ემბარგოს დაადებო, მაშინო თუ რა ქვია რაცა როგორ იყო რაღაცა მოკეთ, მაშინ ემბარგოს დავადებო. თუ არა, აი რაღაცა ძალიან არ მომწონს, რა კიდე ვიძახი თავს ვიკავებ ხა. თორე რა ქვია ამ საქმეს, რომ გადმოვიტანო ქუჩუ თბილისურას ვიტყვი, რა ქვია, საშინელება ეს. მე რუსეთის მესმის, უბრალოდ მოიცა იმას თავის იმას ასე ხედავს სამყარო, იმას გონია ეს. არ არის ეს მარტო პუტეს, როგორ ერთი კერძმა კაცმა თუ დააბოლას უყველა ახლა იქ ერი მომზადებულია მაგ დროს, თვითონ ჰიტლერის დროსაც იმ მან რა ქვია რო შეურაცხყოფილად იგზნეს თავი პირველი მსოფლიო ომის მერე იმ ინფლაცია მარკა გახდა 460 მილიარდი ერთი პური თუ რაღაცა. იმ ყველაფერმა ხალხში მომწიფდა ის, რომ აი შიგნით ეშმაკუნებმა გაიგვიძეს ადამიანებში და მერე ჰიტლერი იქნება თუ პეტრე თუ პავლე უკვე წაყვებო ეს იმას. იტორე ერთი ადამიანი ვერ აკეთებს ამას. ისევე რუსეთში ასე ხე რომ ნატო, ამერიკა ეს არიან წრები. მოდიან რომ მოკლან. აი ასე ეს. თვითონ რას აკეთებს? არა, ეს მე ხა კი. თვითონ არ ყვა. მე რის თქმა მინდა იცი, რომ მესმის ის რას ფიქრობს? ის არავინ არ ფიქრობს, ალბათ რიჩარდ მესამესაც ეგონა, რომ ინგლისისთვის კლავდა იმ ძმიშვილებს. ინგლისი ჭირდება ამისთან. აბა ისე ვერი ვერშვება ადამიანი. რაღაც გამა მოტივაცია ყოლას აქვს, გამართლება თავის ყოლას აქვს, რომ ამას ამიტომ გაკეთა. ეს უკვე არის აი ნიღაბი ჩამოიხსნა თუ რაღაც რა დავარქვა ამას, რომ რაც გააკეთა სხვა დრო 1000 სხვა ხერხი არსებობს ხო რაღაცა იგივე ცივი ომი გავხსნათ რამდენი წელი ებრძოდნენ ერთმანეთს, მაგრამ იქ თუმცა იქაც ომებით და რაღაც მოკეთ ძალიან ცალსახად რუსეთი არის ყვანი, ცალსახად რუსეთმა ჩაედინა ბოროტება, ცალსახად ეს ზალა უნდა დამარცხდეს. ანუ მე მესმის მეთქი ისე არ გამიგოთ რა. კი, მესმის ძალიან კარგად. ლია ხეჭაკოვა არის მსახიობი, არტისტი, არაჩვეულებრივი, ხო, ლეგენდარული შეიძლება ისეც ვთქვა. ძალიან კარგი არტისტია. და ქალი რომ აი საოცარი არტისტია მართლა, ხა ჩემთვის პირადად ლია ხეჭაკოვა, მიუხედავად იმისა რომ უფრო ცნობილია მეორე ხარისხოვანი როლებით დაუშვათ, აი ძალიან ბევრი პირველ ხარისხოვანი და მთავარ როლში მყოფი ადამიანი დაუჭრდილია არაერთხელ. და ლია ხეჭაკოვა არ არის იული რაც გააკეთა.
ის გამოვიდა იმ ქვეყნის, თან იქ ცხოვრობს ეს ქალი, ხო? Და საშიშრება მისთვის ძალიან რეალურია, რომ უბრალოდ ფიზიკურად ლიკვიდაციას მოახდენენ მის. აი ეს არ ვიცოდი. Და მოაშორებენ. გამოვიდა და გამოვიდა და დაგმო ეს ყველაფერი. აი მაგარი. აი სირცხვილიაო. რასაც ჩვენ ვაკეთებთ, ეს საშინელებაო. რატომ მოვიყვანა ეს მაგალითი? ხელოვანები და ომი, აი როგორ იქცევიან ხელოვანები ომში? ომის დროს, ომში არა. ომის დროს, აი რა უნდა გააკეთოს ხელოვანმა? რა არის მისი მთავარი როლი ასეთ დროს? ან თუნდაც მეორე ხარისხოვანი, ან თუნდაც რაიმე როლი. მე ვთვლი ხათუნამ. რომელსაც გინდოთ ხათუნამაც თქვას რეალურად? მე ვთვლი რომ ძალიან კაი მაგალითი მოიყვანე შენ. უნდა გააკეთოს ის, რაც გააკეთა ლია. როგორ ოჯახი ხო ყავს? შენს უკან ხალხი დგას. აი ეს რისკი ხო არსებობს არა, რომ შენ რა და ოპა და აქ მე მგონი მთავარი რა არის, აი რომ იყოს სათქმელი და გასაკეთებელი მიზანში რო ხდება, ხო? სწორე გამიგეთ რა. აი არის რანგი, არის პოპულარობა მსახიობის სხვადასხვანაირი. ეხლა სხვა არის, როცა ვიღაცა რაღაცას ეცავს და სხვა არის, რომ ეხლა რომ გამომვიდეს ალ პაჩინო, ან თქვა უკვე სოფლიო მნიშვნელობის სხვა არის. აბსოლუტურად. იმიტომ რომ მე რისი გაკეთებაც მინდა, მე ვერ ვაძლევ ჩემ თავს. სხვა მოვალეობებია. მე ვერ ვაძლევ ჩემ თავს, რომ მე არ მომიხდა ისეთ ჯერჯერობით მერტო. რა არ მოგიხდა რა? არა, ნუ რაღაც ისეთი როლი შესრულება. არა, მე მის თქვა მინდა, რომ არ არის საქართველოსში ხო ჯერ ისე მოკლედ კინო და ეს რომ უცებ მე გამოვარდე და გამოდის რომ რაღაცა მე ჩემი რატომ აშარაფა ძალიან მაგარი არა სხვა რა მის თქვენ და სწორე გამიგეთ რა რომ მე ჩემი თავისთვის არ გამომივიდოს უცებ რა ქვია გაპიარება ეგე მაგრამ აი ამას აქვს მნიშვნელობა აი ისინი ვინც აი სათავეში დგანან და მართლა უცებ გაგაგვიძონ ხუთს რო ჩამოთვლი იმ ხუთს იტყვი რა უცებ სახეობებს ხო ან ფატრებს ან წერლებს დღეს ვინც არიან აი იმათა აქვთ ახლა ჩემი აზრით. სხვაც კაცო მე იმას კი არ ვამბობრო, სხვა არა, მაგრამ ის არის მთავარი, იმიტომ რომ მაინც როცა მე არ ვიცი ვინ არის, ვინ არის ეს კაცი? ეს ხატვა, ის რო არ ვიცი და არა, არ მემესის რომ დახარ, მაგრამ ჩემი გაიგე და მე ვიცი რატომ ასე არის. ის მაინც იკითხება ისე რომ აი იპოვნა ახლა მომენტი ამან რომ გამოძვროს და თავისთავად გააპეროს. ასე იკითხება. არ იკითხება ეს, ა? ესე იკითხება ხო? საერთოდ აი როდესაც აი ახლა ახაჯანოვა თავისი თავი გააპია. არა, ეს მან თავისი ახაჯანოვა ის არის სწორედ. ის არის ახიჯაკოვა, ის არის სწორედ ვიზედაც ლაპარაკობ. იმ პოპულარობის, იმ გაქანების, იმ სიმაღლის სახეობია. იქით ამბობ ზვიადი, რომ ცოტა ნაკლებად ცნობილი რო გამოვიდეს და იგივე გამოდის ესა. იტყვიანო რომ აი იმიტომ გამოვიდა რომ თავი გამოიჩინა. იქით არის, ანუ მაგრამ ახა ჯაკოვა სწორედ ეგ არის კატეგორიულად არა ძალიან ბევრი ადამიანი ყოფილა საჩო ჩვენ არაერთი ომი გამოვიარეთ და ან დროს არ ამგონია რომ პიარზე იყო პირიქით ზუსტად ესე დროს რო გამოჩენილა ადამიანი უფრო დასაფასებელია და უფრო ხო მე ცუდად გამომივიდა ხა არა არა არის ეს მომენტი არა შეიძლება შენ ესე უყურებ უბრალოდ იმიტომ თან შენი თავი მოიყვანე მაგალითად თუმცა მე საერთოდ არ ვთვლი რომ შენ ხარ რაღაცა მეორე ხარისხოვანი არტისტი პირიქით ძალიან არა მე კაცო მე ამბიცია მაქვს რომ საერთოდ პირველ ხარისხოვანი ვლო ჯერ ვერ მივედი იქამდე რაღაცა მოვლენების გაიას მაგაზე არა მე მაგის კომპლექსი არა მაგრამ შიგნით მაგ თქვი ძალიან უბრალოდ შეიძლება იყო გალაქტიონი და ჯერ არ კონდეს ლექსი დაწერილი არ ეგეთ საცა. ანუ დღეს ვინც არიანო უფრო ცნობილი. ვინც მათმა უნდა გააკეთა? არა. ზოგჯერ ისინი უფრო აპიარებენ კიდე თავს, ვიდრე ის, ვინც არ არის ესე მეტად ცნობილი. თქვენ ორივე ხართ აი ძალიან პოპულარული სერიალების გმირები. გარდა იმისა, რომ თეატრალური არტისტები ხართ, აი მართლა არაჩვეულებრივი ხართ. არ ვიცი. თეატრი, აჰ, კავსაძე გამახსენდა. რაზე? კი, ძალიან მაგარი რაღაც გაგახსენდა. რეჟისორმა ხო იცისო? რო ემლი ქნელებაო სახელმწიფო რომ აი მაიციაბოლე მაიციაბოლე არა ეხლა ამ შემთხვევაში მე ვიცი რომ შენ სამლი ქნელო მე რა არა ხო ამასო მაგრამ მე ხო ვიცი რომ ეხლა მაინც რეჟისორი კი არა მაინც ვერა ვარ ხო როგორ შეიძლება მე ვლაპარაკობ სოფლიო მნიშვნელობის როცა შენ მოგიწევს ისეთ ფილმებში რატო არ ახარ სოფლიო ერთ ვერ გავეგე აი რო გადაიღებენ აი დიდი ამალი ეხარა აი რა რაც აი უცებ ყველაფერზე მეტი უცბად აი არც დავფიქრდები 10 ფილმს ვიტყვი რომ აუცილებლად გადასაღები როა საქართველოს და არ ჯერ ვარც ვფიქრებ ამაზე ლაპარაკობ არ არის ჩვენ ქვეყანაში ჯერ ის საქმე რომ მოკლედ მოდი არ მინდა ეს თემა ცუდად ფანერს გამომდის როგორ არ მინდა ძალიან კარგად გამოგდეთ მე მგონია რომ
რომ გამოვიდნენ ახლა. აი არ ვიცი გალა არის. არ ამინდა სახელები. ალა წავიდა საერთოდ. ო არ აი უი რამდენი წავიდა. მე მარტო რუსებზე არ ვსაუბრობ. მე ვსაუბრობ ზოგადად საქართველოსში და აი ესეთ სიტუაციებში როგორ უნდა მოიქცეს ხელოვანი, რა უნდა გააკეთოს, როგორ უნდა მოიქცეს ახლა სახში წავედეს და წამოწეს თუ ომში წავედეს ამას არ გულის ხო. ხელოვანის მთავარი როლი იყო იმიტომ თუ საომარი რაც უნდა დაფიქრდეს მე ხელოვანი ვარ და ჩემი საქმე ავტომატი არ არის, მე ასე არ ვუყურებ. პირველ რიგში არის ადამიანი და პირველ რიგში არის შეიძლება ავტომატი სულ არ აიღო ხელში ზვიად, მაგრამ აი შენ რასაც ამბობ, რომ არა მე იმათ რა თქვა, ანუ მე რა ეს გემონების ამბავია. მე ვერ დავიწყებ. მე ვაკეთებ ამ გადაცემებს, იმიტომ ვეპატიჟები ყოველთვის ხელოვანებს, არტისტებს, აი რაღაცა პოლიტიკური ხო გვაქვს ხოლმე, მაგრამ ყოველთვის ვეპატიჟები ხელოვან ადამიანებსაც, იმიტომ რომ თქვენი სიტყვა საერთოდ სხვანაირად ჟღერს. თქვენს მიერ ნათქვამი საერთოდ სხვანაირად აღიქმება ადამიანებს. რა დროს ლექსია მოუკვდეს პატრონი ხვლით შემოვარდნილა ერეკლება. იცი როგორ რაღაცა არის, არ გემოვნების ამბავი, არავის თავზე არ ვახვე, არავის არ ვაკრიტიკებ. მე მგონია რომ ასე დროს ომია უნდა იყოს, მე ასე მგონია და იმიტომ რომ მე წავალდა მე ჩემი ლექსით, ჩემი თეატრით ვიკი, ალბათ ესეც ფორმაა და არავის არ ვაკრიტიკებ. მე არ მომწონს ეს. რა თქმა უნდა. მე არ მომწონს. სანამ ადამიანს ვისაკ რა ქვია, შიში აქვს, ბომბი სანამში შია ადამიანს, სანამ წურია და სანამ ნიწვის, მანამდე დავანებოთ ამ ხელოვნებას თავი და მე გავემარჯოთ იმ ომში და მე მინდა მე ლექსით და სიმღერაც და გიტარაც და ხათუნა, რა სიტყვის, ხათ შერს ძალიან საყვედურობენ ხელისუფლებას, ოპოზიცია საყვედურობს. იმ ნაბიჯებს საყვედურობენ, რასაც ისინი ხო დგამენ. ანუ რო არ უნდა თო მათი мотиваცია ესეთი არის და ეს განმარტებას აკეთებენ, რომ არ გვინდა რომ რა გინდათ რომ თბილისის თავზეც ბომბები ჩამოვიდეს. ხო, მაგაში მე. აი მოგწონს ხელისუფლების ნაბიჯები? ეს კი. მე ეს ჩემი სუბიექტური აზრია, იმიტომ რომ მაგა ჩვენ რეები არ უნახეთ, ხო? ეხლა კიდე ეს გვინდა ჩვენ? ამ გაუბედურებულ ხალხს, შიერ ხალხს კიდე ეს? და რატომ არის ეს საშიშროება? აი რა შეხედავ საშიშროებას, რომ ოპოზიციას საყვედურობენ ძირითადად ხელისუფლების მაღალჩინოსნები, ამბობენ რომ გაჩერდით თორემ აი ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ შვიდობა იყოს. ხო, შვიდობა იყოს და უშოთ ჩვენც ჩვენ ქვეყნის თავზეც აპრიალებს. ახლა რუსეთის ჩვენ რა ვართ? ერთი ლუკმაც არა ვართ, ხო? ნახევარი ლუკმა ვართ და აი რატო უნდა დაიღვაროს ჩვენ? ხო, აგი მაგალითი გვაქვს, უყურებთ, ხო, რაც ხდება იქ. მე ვთვლი, რომ ჩვენმა ხელისუფლებამ ეს ძალიან კაი ნაბიჯი გადადგა. ერთ-ერთი ჩემთვის, მე ასე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი ნაბიჯი გადადგა, რომ არიან, ეხმარებიან, სურს ართით, იმითი, ამით, რაღაც მედიკამენტებით, ყველაფრით, მაგრამ განა რამდენი ვართ? და რატო რისი გულისთვის? ჩვენი შვილები, შვილიშვილები, ჩვენი ახალგაზრდობა, ჩვენმა ახალგაზრდობა მაინც არ ნახოს ის, რაც ჩვენ ვნახეთ, მაკა. მე და შენ რეები არ გამოვიარეთ. ჩვენ თვალებმა რეები არ ნახა და ჩვენმა ყურებმა რეები არ მოსხა. ეს ხო ჩვენ ბეჭებზე გადაიარა მათ ყველაფერს. შიმშილიც ნახეთ, ომიც ნახეთ, ძმაძმის ხოცვაც ნახეთ, მაგრამ რეები არ ნახეთ და აბსოლუტურად გეთანხმები ხათუნა. მე მგონია რომ აი ოქროს შუალედით გააკეთა თავრობამ ყველაფერი, იმიტომ რომ თუ ადგებოდა და აბა იმაშკაცებდა და იმაზე და ბომბებს დაგვიშენდა. თუ იმას დაიწებდა, რა ქვია, გუნდრუკის ქნევას, მაშინ საზრად გამოვიდოდით ქართველები, ხო? აი ზუსტად ოქროს შუალედი, იმიტომ რომ ჩვენ არა გვაქვს ამის კომპლექსი, ჩვენ ისეთები გამოვიარეთ, აი გეთანხმები. ეს კომპლექსი ქართველკაც არ უნდა კონდეს. ჩვენ თვეები კი არა, წელიწად ნახევარი ვეომეთ რუსეთს. ასე არის, ხო, კაცო? ჩვენ ერთი თვე არის და მე ქეცვიხრი უკრაინელების წინაშე. მაგრამ მე ხო მახსოვს, ეხა პატარა ვიყავი, მე გავრბოდით ჩვენ ნაკადებს არ გაგვიშვეს, არა ვიყავით სრულწლოვნები, მაგრამ ხო მახსოვს რა ბიჭები წავიდნენ, რა ბიჭები დაიხოსნენ და რამდენი ხანი გრძელდებოდა რუსეთთან ომი. ეს მაშინ ცოტა ბოლომდე არ ვიცოდით თითქოს, მაგრამ როგორ არ ვიცოდით, კაცო, ვიცოდით, როგორ არ ვიცოდით. ანუ ეს კომპლექსი ქართველკაც არა აქ, რო აი ჩვენ ომის დროს არა, ჩვენ ომი და აგერ აგვისტოში კიდე ახლახან, მაგრამ ის რო კაცო შენ აპრილს აგვისტოში როდესაც ხო ომი არის, ო უარესი იყო. მე როცა მეხება ხათუნა, მე როცა მეხება, მე
მე ერთი შეიძლება ეს ხასეძე ვიყო შეურაცხული. წადი შენი თუ არ მესროლო შენ და ცოტა შევაკლა თავი, მაგრამ სიტყვაზე მომო. ჩემი გადასაწყვეტია ეს. მაგრამ როდესაც მე სხვის ბეთს წვითავ, იქ მაქსიმალური სიფრთხილით ნუ მე წავი ვაშკაცე რამე ჯიგრულად აბა და უცებ 100 ბავშვი მომიკლეს. ეს ამის უფლება. ამიტომ და ამ დროს არ გამოვიდა უსიმპათიურად. მე ოპოზიცია ყველაფერს ვიკითხე, ხა ეს ეხმარებიან ყველა სკოლებს ხსნიან. ოპოზიცია ადანაშაულებს ხელისუფლებას სიმხდარეში, მოდი პირდაპირ ვიყოს. რომ ეს არის აი კი მესმის რომ უნდა გადაარჩინო ქვეყანა, აი ყველაფერი ეს პათოსი მესმის, რა ზოთ ჩვენ საუბრობ, მაგრამ თითქოს აი ქვეყანა ამით ღირსებას კარგავს, როგორც ეს ხდება. აი ამიტომ ვიკითხე მე. მაგას ვამბობ ზუსტად რომ ღირსების არა, როგორ კარგავს ღირსებას, როდესაც ის გამოდის და ამბობს. ღირსება დაკარგა? ამბობს რომ მე ეხმარება ყველანაირად. გმობ რუსეთის საქციელს, მე ყველაფერში გვერდით უდგავარ უკრაინას, რაც შემიძლია. ბავშვებს გაუხსნის სკოლებს, აიმას ვიზავ, აიმას როგორ კაცო? ეს ხო თვალად უბრალოდ რო არ მიდის და რაღაც თვალში რო ჭიხს არ უტყავს გველეშაპს, იმიტომ რომ ბავშვები და ქალები და ისინი ეცოდება რომ არ ჩამომიგდოს ამ ავმა და ამ ბოროტმა მეც ბომბი და იქნება იქაც არ ჩამოაგდოს და ამ ნუ ახლა მე მგონი სისრულე ამაზე ლაპარაკი ის რომ ეხლა არ მინდა დავასახელო ვიღაცები როგორც ეს არ უქნია საქართველოს ვცებ რომ დაუწეს რუსეთს არც განიხილება ეს არც რას გულისხმობ ესე არის ხო ვიღაცები ეს გადაცემა რუსებისკენ არიან რუსებისკენ არიან ხო ვიღაცები კი მე არ ვიცი ხა ბელორუსს გულისხმობ მაგრამ ბელორუსის სასოფლოებისკენ არის ა მაგას გულ რა ეს კრა საქართველომ დააფიქსირა ვისკენაცა არტისტი როგორ ერკვა საქართველო თქვა ჩვენ ვართ უკრაინისკენ ჩვენ გმობთ რუსეთის აქციელს და უარეს გეტყვით არ ჩანს ამ მოთმინებაში კბილების კრეჭვაც რომ საქმეზე თუ დადგება ბიომეტკირას მაგრამ იქნება გადავრჩეთ და იქნება ეს არ ყნათ იმიტომ რომ ისურის თო ისურის ბავშვს ურტყავს თო აი ამიტომ რომ ვისამკულებ შენ რო ვაშკაც შენი თავი კი კაცო ვაშკაცი ხარ ხედავ ოპოზიცია ხარ ვიღარ შენ ვიცი კი არ გაიქცევი რომი რო დაიწყება წახვალ და პირველი ბრძოლა მაგრამ არა სიტყვაზე ვამბობ მაგრამ როცა მთავრო სიტყვაზე ვამბობ კაცო მე როცა მთავრობაში ხარ და როცა შენ ამ გადაწყვეტლებას ღებულობ ნახეთ ჩვენ უკვე 100 ჯერ არა 1000 ჯერ უნდა დაფიქრდე და ჩანს რა დაფიქრდე და 1000 ჯერ იმიტომ რომ აქ შენ ერთ მაგ იმას ისტორიულ მაგალითს მოვიყვან სახელებს და იმას არ ვიტყვი, იმიტომ რომ ამერ. შემდეგ ხატნას მინდა ვკითხო რა. ხო, თუ გინდა დაეცი, არა. რა მეფე მე ძველდროში მოხდა ჩვენთან. არ მინდა ვთქვა, იმიტომ შეიძლება შეიძლება მეშლება რა, ძალიან დადრე მაგას. კარგი. მაგრამ ამბავს ვამბობ, თავარი ეს არის, რომ მეფემ თქვა რომ ისა რო კი ტერმა უთხრა რომ ერთ-ერთზე ვიბძოლოთ, ესე იყო ხდებოდა ხოლმე ერთ-ერთზე მეფები იყვნენ ასეთი მეფეები. შეკინებები. ხო და შემდეგ ხა რომელიც წააგებდა იმ უკვე ამხელა ის ქონდა იმ დანაკლისი ფსიქოლოგიური უკვე იმ და მოკლედ ეს კარგიო ოღონდ დინ და ვინც ეთყოდა რომ ბიომოთო ის უნდა მისულიყო. ოღონდ ეს არ მდინარეში არ შემომიხდეო. უთხრა მდინარეს გადმოცურა და მოვალო. მდინარეს მიტრო ცურვა არ იცოდა იმან. არაო მეფური სიკვამიც ამან არა და ის მოდის. და აქედან მრჩეველმა უთხრა რომ შეუხტიო. რა თქმა უნდა. რა თქვა მეფური სიტყვა კი არაო გაიხედა უკანო. ქალები, ბავშვები და დედას გვიტრიებს უყელას შეუხტი ახლა ჩქარავ შენი მეფური სიტყვა. და დაფიქრდი მან რა მეფური სიტყვა კაცო. ქალებს გააუპატიურებენ, ბავშვებს მოკლავენ, დანარჩენებს დაიმონებენ. აი მას იზავნენ და შენ მეფური სიტყვა და შეუხტა და მოკლა და მოიგო ისომი. მე არ მინდა ამით ისე გამომივიდეს თითქოს ღირსებას. ჩრილს ვაყენებ და მთავარია გადარჩენდი. არა. ანუ პირობითობაა ეს მეფური სიტყვა დაუშვათ რაღაცა ღირსების შენარჩუნება. რაღაცა რაღაცა ღირს, რა ყველაფერს თავის ფასია. სპეკულირება ეხა შენ ისეთი რა მოყევი, გამოდის რომ სპეკულირება. შენი ღირსებით სპეკულირებს ის და მე უკვე კი ბატონო, სპარტაში იყო ესეთი ბზნული ამავე რომ ყველაფერი უნდა იყოს. მე ეს ყველაფერი დაივიწყო და დაიხსენები. რაც გაწყობს. გაიხსენო ის რაც გაწყობს, ანუ ყველაფერი უნდა იყოს და დაივიწყო და ის გაიხსენო რაც გაწყობს. ეხლა ამას შეიძლება შეხედო ისე როგორც მლიქნელი ხარ, ვინა ხარ, შენ დადავატრე, შეიძლება ასე შეხედო. მაგრამ აბა დაუფიქდი რა მაგარი რაღაცა არის, კაცო. ეს ოღონდ ზუსტად აქ ჩანს მე შენ ვინა ხარ, რა რად გიღირს, როდის რას შვები, როდის
Artex sitcoza, rodis, rodis, teh sitcoz. Ho, imito ro, ra, ce mi sitcoa, roca, uamravi, bavșuic, moklas da gaupati urebas, kalebis da imas, ara, ahuari, kola, pretavi sitcoza. Ra, ari, hotu, sasorze radevs, ho, ga. Ra, mi-a gata, politica, meti, ra, ari. Cartul ăsta nu văzut, mă gândi ახალი სახეში ემატება. Არა, მე არა, ისე ახსნა გაგაუგნებელი ვარ. აბა როგორ ეხა კაცო გავარდა ამანდა ჯიგრულად როგორც აი ვაშკაცი ადამიანმა ისე ილაპარაკა ყველა ბაში გენაცვალე და ოდეს არნიშნავს ასე არ უნდა გამიგოს ვინემ რო რა არა, ამან ეს არც ეცქნა და არც გუნდრუკი დაუკრა. Ძალიან მოზომილად, ძალიან სწორად, ძალიან კარგად გააკეთა რო. Ანუ არჩევანი, ა ჩვენ თითოეული დღე, თითოეული წუთი ხო სულ არჩევანია, სულ რაღაც არჩევანს ვაკეთებ. Ანაკეთ, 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 ანაკეთ. Როდესაც აი მე ესე გავიგე, როდესაც ჩვენს უკან ძალიან ბევრი ადამიანის სიცოცხლე დგას და ეს მხოლოდ ჩვენზეა დამოკიდებული, ალბათ რაღაც ჩვენ პიროვნულ ღირსებაზე პატიმოყვარეობაზე და ასე შემდეგ აღარ ფიქრობ. მაგაზე აღარ ფიქრობ. ხო, საოცარი რაღაც ხო, ხა ზვიად მაგრამ მართლა მოკიდებული ვარ. მეტია ის შენ ზე მეტია. თან მამაკაცისგან აი ესეთი რაღაცა პირველად გავიგე მართლა. ოღონდ კიდე აქ არის, როცა ცემენ ადამიანს, ხო გინახია, ხო ვიღაცას ცემენ და ის ანტიპათიას იწვევს, აი ვისაც ცემენ. Და ვიღაცას ცემენ ისევე, მაგრამ სიმპათიას იწვევს. Bari, anu, arari, moiget magari khar tsagebi kargat tkves ert-ert gmirze, raga darcheba magmirisgan ar midav tkvavi, romel ro galakhonoda. Hamleti rotsemo, mains hamletia. Mains hamleti. Anu, ak ak qualapers mishelba. Ar me ar daminakhia ak ragatsa ghirsebis kharjze ragatsis datmoba. Es ar daminakhia. Pirikit, ama sheinarchuna ghirseba anishna raunda da viskenar da sakme sakmeze rom idges ras pikrops. Magram kai kho ar gaghizianeb, imito ro sats arashobs, gatslashobs, sats vitsit chven. Ogond, ara imis kharchde ro vigatsas ugalata anagatsa. Jereti ukrainelma unda itsodes ro arapers arshveba 3 millioniani, 4 millioniani eri. Upralot sheleba chven gavtsdet, agar viqot. Imis resursi agar ogo. Tu sva gza ar ari, mere mouktes pat, mere davai. Kho chven. Magram jer aris. Harto chven, rato gvekhvetsa. Jer aris. Harto chven, rato gvekhvetsa. Ara es chveni, chven es chveni khasiatia. Ჩვენ ხო ჩვენ ვიცხებ ყველა მოგმართავენ ჩვენ და რატო გახვეწება ჩვენ გამოსულა და გინოთ ჩვენგან ასე მოელოდნენ რატო მაინდა მაინც ჩვენ ძმად ფრთვლისო და ამიტომ ძმისგან უფრო წყინსო ესეთი განმარტება რა წდის რა სკოლებს როგიწდის ხა არ მინდა არ შეიძლება პირდაპირ ეთერში ამის თქვა დღეს აკავშება ხო ქალ გავიქცე არ გარბიან ქართველები ბიჭები და არ იხოცებიან იქა თავრობა არაკეთებსაც შეუძლია ფული იმით საჭმელით არაო აი ოპოზიციას აქვს სწორედ ეს პრეტენზია რომ აი ცუდი აქვს ხომობით იმას აგზავნიან მაშინ ხა არ ვიცი თუ ეს ესეთ ფაბის არის რა ქვია ფეიკი სწორება მო რაღაცებს რო გვეუბნებიან რომ აი ეს გააგზავნეს აი ეს შეაგროვებს აი ტყვილია საკაცო ხო და აბა მაშინ რა მეტი აქნას ახლა ესეთ რაღაც მოტყუება გამორიცხო მეტი რა გააკეთოს არა აუცილებლად ხათუნასთვის მინდოდა მეკითხა რაღაც დაიწყე შენ საუბარი და ამასთან დაკავშირებით მინდოდა მე აი ამის წინ რაღაცა კარგი რაღაცა თქვი და ეხლა ვეცდავავიწყნა არ მახსოვს წამოვა ისევ ალბათ შეიძლება ისე წამოვა ხათუნა მაბატე მე თუ შენი დრო მიმაქ მაბატე და სამ რამდენი ხანი არ მინახე ხარ პერიგით ხო ძალიან საინტერესო მიდგომები აქვს ზუიაც როგორც ყოველთვის რაღაცა ისეთ სიტყვის ხოლმე რომ აი რაღაცა ორიგინალური ისაა აქ რა მაგარი მაგარი დედაჩემს არ ჯერა თუ მიყურებს ეხლა დაიჯერებს ჯერა ძალიან კარგი დედას ყოველთვის ჯერა შვილი მე მაინც მგონია რომ აუცილებლად ნუ ეს ატყობა გამოსაშვების სისხლე არის როგორც ყოველთვის აი არ მეყოს ეს გამო ნუ აკონა აიგრია მეც არ მეყოს მეც არ მეყვარს მაგრამ მომწიფდა ხო მომწიფდა იმ გამოსაშვების სისხლე ამ არა ეს სისხლი შეიძლება ჩემია ჩემით ხო გამოვიდა კაცო აქ არ არის ლაპარაკი რომ იქ გამოვიდა ესე თუ გამომდის ბოდიშ ვიხდი არა მე ვამბობ რომ აი რაღაცა ხო არის სადაც ვიწროა იქ გატყდეს ეს გამონა არის რომ არ გამოდის სვანერად უბრალოდ მე არ მე მიყვირს ევროპის ახლა ეს რო ბოროტი იყო მე დავინახე კაცო რაც გააკეთა იგივე რო აგვისტოს და რაც 14-ში რაც გააკეთა და თუ ჩანდა ყოველ სულ არ გააკეთებინა უკვე შიგნით იკითხებოდა ხო ამ კაცში რა არის გამკეთებელიყო მაგრამ მე ეს მიყვირს რომ აი როდის ჩაერევო ბოლომდე როცა მას მოხდა მას ხომ აი საქართველოს რო კონდეს ის შესაძლებლობა მაშინ ასე კი არ ვილაპარაკებ
Saakashvilma tkva sasamartloze guši. Ეხლა ხომ მიხვდით 2008 წელს, რა მდგომარეობაში ვიყავით ჩვენო და რას გადაგარჩინეთო? აი ესეთი რა თქვა, მიხვდი? რატო იცი? დღეს ძალიან ხიარულად არის ხალხმა. ფათაშორის მე სააკაშვილზე აი რას გადაგვარჩინა? ამხელა ტერიტორიები დაგვაკარგინა, ამდენი ხალხი ჩაიხოცა და რას გადაგვარჩინა? Გადაგარჩინა თუ უარესო. Ანუ ხო იყო ესეთი თემა, რომ საქართველოს დააბომბა მძინარე ცხინვალი, სააკაშვილს ბრალდებოდა ეს ყველაფერი, შემდეგ აღარ ბრალდებოდა და აი ახლა უკვე გუშინ სასამართლოზე პირდაპირ და ღია თქვა 14 წელი ახალგაზრდებს მიმართავო. 14 წელი თქვენ გათხუებდნენო და გეუბნებოდნენო, რომ საქართველომ დაიწყო ომი და მე დავიწყე ომიო. ეხლა ხომ მიხვდითო რას გადაგარჩინათო? პირიქით იყო ეს ყველაფერი. რას გადაგვარჩინა? ხო, აი შეგეკითხა, თუ მიხვდა უბედურებას, ყველაფერი გვანახა და მეტი რა გადასარჩენი იყო. ესე იმც დავინახეთ დღეს, რომ იბრძვიან ესე ძალიან, რომ გინდა თუ არაო წავიდეთ საქართველოს დავეხმაროთ უკრაინას. ხო, ოპოზიციური, კარგად ვნახეთ ცხინვალის ომში როგორ იბრძოდნენ, წითელ ხიდზე რო გარბოდნენ და ეტყობა უკრაინა რა იყო, ცხინვალში მიდიოდნენ და გზა აერიათ. არ იყო ესე, არავინ არ გარბოდაო, ეს რაღაცა სხვასიები, ფრიალები და კი, არაერთ ოპოზიციონერს კითხე სხვათა შორის, ნუ ხო შეიძლება თვითონ არ იყო და იქ თავისი გუნდელები და თავისი მეგობრები. Ra, ყველაფერს როგორ ტყვის? ყველა დეგენ ყველაფერში როგორ არიან მართლები? მე არ ვიცი ისა. Ra, ალბათ ეს იგულისხმებოდა ამაში, ანუ ხო ნახეთ რას გადაგარჩინეთო. დღეს რაც ხდება უკრაინაში, იგივე შესაძლოა მომხდარიყო ჩვენთანაც. ჩვენთან საქართველოს. ეს იგულისხმება, სავარაუდოდ. კი, ხო ამბობდა, რომ შემოვალ თბილისის დაგებობაო ეს რუსეთი, მე მახსოვს, მაშინაც იმოქრებოდა, ხო? შემდეგ შემოსული არისო რა კარგი მოდი გავაგზავნოთ შემდეგ ამაზე საუბარს გოგა პიპინაშვილი შემოგვიერთდება ახლა რომელიც არის ჩვენთან ერთად გოგა მოგესალმები ჩემო კარგი მოგესალმები ძალიან ძალიან დიდი მადლობა რომ აი და არღვიე მოკლე დუმილი და პირველად ხარ ხო ეთერში ძალიან ბევრი წლის შემდეგ კი ეგრეა ნამდვილად და ძალიან დიდი მადლობა. მოგესალმები ყველას, მოგესალმები შენს მაყურებელს, შემო კარგო. როგორ ხარ? პირველ რიგში ამას კითხავ. რო გითხრა რომ 7-დან ვარ, მოგატყუებ. 7-დან არა ვარ. და ვერც ვერავინ ვერ იქნება, მე მგონი ესეთი გარემო გვაქვს, რომ 7-დან ყოფნა ახლა ცოტა რთულია. დანარჩენად, რა ვიცი, უძლებ რაღაცნაირად. ჩემი დღევანდელი თემა არის აი ხელოვანები და ომი. როგორ უნდა მოიქცეს ხელოვანი, როდესაც ქვემეხები, ასე ვთქვათ, ისრია, მუზები დუმანო, მაშინ ამბობენ, მაგრამ მე მგონი პირიქით არის, ხო? არ უნდა იყვნენ ჩუმად მუზები და ხელოვანებიც არ უნდა იყვნენ ჩუმად. აი ხელოვანების მთავარი როლი ასე დროს რა არის? რა უნდა გააკეთოს ხელოვანმა ადამიანმა? ეჩი მაგაი ცოტა რთული საკითხია მე ვრცლად შემიძლია ამაზე საუბარი უბრალოდ საეთერო დრო ამას არ ეყოფა უბრალოდ გეტყვი ორი ფრაზით ორი სიტყვით გეტყვი როგორც არის საქმე მე როდესაც ინსტიტუტში ვსწავლობდი მაშინ ჩემი ჯგუფი და მეგობრებული იყო კიევის თეატრალურ უნივერსიტეტთან და ჩვენ მქონდა ესეთი გაცვლითი სპექტაკლები, ისინი ჩამოდიოდნენ ჩვენთან, მასპინძლობდით, ჩვენ ჩავდიოდით მათთან. და იქ ძალიან ბევრი მეგობარი შევიძინე და მყავდა და დღევანდელ დღემდე ჩვენ მეგობრობა არ შეგვიწყვიტავს. და აი 24-ში, როდესაც პირველი ტოპი გავარდა, პირველი ტყვია რომ გავარდა, მე დავრეკე მოძებნე არ მქონდა დიდი ხანი კონტაქტი მასთან. მოვძებნე ჩემი მეგობარი და ვთხოვე რომ 10, 20, 30 რამდენიც უნდა და რამდენსაც შეძლებდა რომ გამოეყვანა როგორ მეგნებად პოლონეთიდან, საიდან მე კიევიდან მე მომასპინძლებდი და ვხვდებოდი და მივიღებდი ისე როგორც საკუთარ ოჯახის წევრებს და
რომ მას არ ქონოდა სადარდებელი. Da, ნახე ის რაც არ ვეცი ხა დღემდე არ გამომდის თვალებიდან ჩაბრნელებულ ოთახში თავის შვილთან ერთად ავტომატით ხელში და მითხრა რომ ჩვენ აქედან ვერსად ვერ წავალთ და დიდი მადლობა ესეთი ზარისთვის. Როდესაც ცირა ის არის ვებერთელა შემოქმედი ძალიან დიდი ასე ვთქვათ ავტორიტეტი Ucrainași, saqmaot tsnobili msakhiobi da vnakhe ai eseti santlis shukse avtomatit khelshi tsarmoudgeneli ram iqo tumtsa minda gitkhra rom mzgavshi zarebi ara konkretulat misgan magram sqobisgan 2008 წლის ომის დროს ანალოგიური ზარები მე მივიღე აქ ასე რომ ჩემი გადასახედი და ისინი რეკავდნენ აქეთ ხო უკრაინეთში? დიახ და ანალოგიურად მთავაზობდნენ ასე ვთქვა დახმარებას ოღონდ რითიც შეეძლოთ აი ასე და მინდა გითხრა რომ თავარი ამ შემთხვევაში არის მეგობრობის სტატუსის დარება ძმაკაცობის და მეგობრობის რისთვისაც ზოგადად ღირს ალბათ ცხოვრება და კიდევ ერთი რა ყველაზე მნიშვნელოვანი და მთავარი ამბავია რომ ამ შემთხვევაში აი ამ ომში და აი ამ ფრონტის ხაზზე სიმართლე იქ არის და თუ შეიძლება რაღაცა ქშურდეს შინაგანად მამაკაცს ეცი სიმართლისთვის თავდადება ალბათ ეგ არის მნიშვნელოვანი იმიტომ რომ აი აქ თითქოს დაალაგებულ ჯერჯერობით დაწყნარებულ სივრცეში რასაც დღეს ჩემი პირობითად თბილისი ქვია პირობითად თბილისი ქვია რატო პირობითად თბილისი რას ნიშნავს ნუ დაალაგებულ სიბრტყეს გულისხმობ რა გალამაზებულ და დაალაგებულ სიბრტყეს აი მაგას ნიშნავს აქ ძალიან ბევრი რამ არის ცრუ იგივე მეგობრობაშიც, ურთიერთობებშიც და ასე შემდეგ და იქ როცა სიკვდილს პირდაპირ უყურებ თვალებში, იქ ხარ ძალიან მართალი და იქ მეგობარსაც ალბათ გაცილებით დიდი ფასი აქვს. ხო, ну აი თუ გამომივიდა ნათქვამი და გაიგეთ ჩემი კონტექსტი, ისე თქვაც მინდოდა. კი, რა თქმა უნდა, გოგა. ხო, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იცი? სიმართლე არის ერთი, რომელიც არასოდეს არ იკარგება. ჩვენ უბრალოდ ადამიანები ძალიან ჩქარობთ, ძალიან გვინდა რომ უცეფ-უცეფ მივიღოთ ეს ყველაფერი. ის სიმართლე რა სიმართლითაც და როგორი შემართებითაც დღეს უკრაინელი ხალხი იბრძვის და მათ შორის აი ჩემი მეგობარი ის არასოდეს არ დაიკარგება. შეიძლება წლები დაჭირდეს ამას, მაგრამ ის სიმართლე თავის გამართლებას აუცილებლად იპოვის. თუმცა ძალიან ძვირი უჯდებათ მათ ეს სიმართლე. რა თქმა უნდა და ეს ბავშვების და ქალების სიცოცხლეზე გადის ეს ყველაფერი. რა თქმა უნდა და არა მხოლოდ თვითონ მაგვიჭების სისხლზეც გადის და ეს გაუსაძლისია. ეხლა რო უყურებ ამას ყველაფერს და მე ძალიან აქტიურად ვარ ჩართული რომ ყველა ინფორმაცია თითქოს რაღაცა ჰაერივით მჭირდება, რომ ვიცოდე და საქმის კურსში ვიყო. აი, იმდენად გაუსაძლისი და აუტანელია ეს მდგომარეობა და მე არ ვიცი, რითი შემიძლია მიხმარება. აი, რანა ბიჯი შეიძლება გადაიდგას კიდევ ისეთი, რომ რაღაცნაირად მიგულონ მათ გვერდით. ერთადერთი სიტყვა, რაც მე მანდან გავიგე, ძალიან მნიშვნელოვანი ზარი იყო ეს ჩემთვისო და ეს ალბათ ასეა, იმიტომ რომ იქ ტყუილი არ არის, ტყუილი აქ არის. ტყუილი აქ არის, აი ეს მინდა რომ მაინც ჩაგეკითხო, რას ნიშნავს? რაღაცაზე ძალიან გულნატკენია გოგა პეპინაშვილი, მე ამას ხედავდა გზა. რა, ზოგადად, იცი რა, მაგრამ რა მეგობრობის სიყვარულზე საუბრობთ, რა ტყუილი რომელიც აქ არის, რას ნიშნავს ეს? მოდი უფრო იცი რა, რომ ჩამეკითხო მე ესე კონკრეტულად ვერ გიპასუხებ, ესე ვერ დავკონკრეტდები. ვარებს არ ვითხო, რა საკვირველია, თვითონ აი ამბავი რითხარგულში არ არის. არა, ზოგადად, აი მე სიყალბეს ვერანაირად ვერ ვითან, როდესაც
Iți ia ori ძალიან მნიშვნელოვანი რამ არის. Აი ფსიქალბის შემადგენელი ნაწილი არის დაუნახაობა. Და აი მერე უკვე მარტივია ფსიქალბეში კარგად ფორიაკი. Ამიტომ დღეს ახლა მე რასაც ვაკვირდები ჩვენს ურთიერთობებს, აი ამ სხვათა შორის მე და შენ, შენ გაცილებით ჩემზე უმცროსი ხარ, მაგრამ ერთ პერიოდში მოგვიწია ცხოვრებამ და ეს აღმაშენებელი, ასე ვთქვა, ლეხანოვი, ესეთი განსაკუთრებული უბანია, შენ კარგად მოგეხსენება და ჩვენ ყველა ერთმანეთს, ხო, რითი სუნთქავდა ეს ვიცოდით. Da, დღეს მე რასაც უყურებ, ძალიან რთული გახდა ადამიანების ამოცნობა, შეცნობა, გულწრფელად გვერდით დგომა და ასე შემდეგ. Ძალიან გართულდა ეს. Ხო და აი მაგ სიყალბეებზე ვლაპარაკობ და ვაქცენტირებ, მეტი არაფერი რა, უბრალოდ გულდასაწყვეტია ქვეყანა, რომელიც სწორედ აი ამითი იწონებდა თავს, დღეს აი ეს на темები ცოტა მოყანყალებულია ჩემს ქვეყანაში და ძალიან არ მსიავობს. Აი სიყალბეზე, მოყანყალებულ ფასეულობებზე და ასე შემდეგ საუბრობ და მინდა მაინც კითხოთ, მე ხელოვან ადამიანებს ვიცი რომ არ უყვართ ხოლმე ზოგადად პოლიტიკაში გარევა, მაგრამ დღეს პოლიტიკა და ხელოვნება და ჩვენი ბედი ისე გადაჯაჭულია ერთმანეთთან ყველა ეს მცნება, რომ ფაქტობრივად აზრიც აღარ აქვს, რომ გითხარ რომ ამაზე მოდი არ ვილაპარაკო და იმაზე ყველა ყველაფერზე ვლაპარაკობთ უკვე და ყველა საქმე გახდა პოლიტიკაც და ხო და ეგ არის ცუდი, როდესაც არ ახარ საქმეში ბოლომდე, ბოლომდე ჩახედული, არიცი ნიუანსები, არიცი მისი ანარეკლები, ელფერი და ასე შემდეგ და თავს აძლევ უფლებას ამაზე იმსჯელო, ილაპარაკო, ცოტა მეტიც კი წინ გამოხვიდე და რაღაცა ვიღაცის დასანახად რაღაცა მოჩვენებითი სიმართლეები ამტკიცო, აი ეს ძალიან არმსიამოვნებს რა, ძალიან მეტი რო არ იქნება. Ეტი არაფერი. Რატო ჩვენ ვართ საზოგადოება, ხო, გოგა, ხო ესეა. Და ჩვენი არჩეულია ის ხელისუფლება, რომელსაც სრული უფლება გვაქვს, გამოვიდეთ და როგორც საზოგადოებამ რაღაცები მოუთხოვოთ და მიუთითოთ. Არ ვიცი, მე არ ვთვლი რომ ამაში რაიმე ცუდი და უხერხულია. Თუ მოგწონს ხელისუფლების ის ნაბიჯები, რომელსაც ის დგამს ახლა კონკრეტულად უკრაინის მიმართ. Მაკა, შენ გინდა რომ პოლიტიკურ სპექტრში შემიწრიო და მე არ მინდა ვარ თემაზე. Არა, არა, გეკითხები, ჩვენ ამაზე საუბრობდით ახლა სანამ შენ შემოგიყვანდით პირდაპირ ეთერში და იგივე კითხვები დაუსვი სწორედ აქ მყოფ ადამიანებს, ზუია ცხირტლაძე და სადაცხინებავ, მაგრამ ჩემსკენ არ არის ეს მისამართი, იმიტომ რომ მე ბევრ რამეში. Არა, არა, მე მინდა გითხრა რა, ჩემი მოქალაქეობრივი პოზიცია და ვალი და ვალდებულებები ის რაც მე ამ წუთას გამაჩნია ჩემ ქვეყნის მიმართ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ჩემი ნაბიჯები და ჩემი ნაბიჯები არის ჩემი საქმის პროფესიონალად ყოფნა და ჩემი საკეთებელი საქმე. ეს არის ნომერ 1 საქმე, რომ მე რაც შეიძლება სწორი ნაბიჯები გადავდგა ღირებული და მნიშვნელოვანი ჩემი ქვეყნის მშენებლობაში, მორჩა და გათავდა, მეტი რა გითხრა. კი, აბსოლუტურად გასაგებია. პროფესიონალიზმი ყველა საქმეში არის ნომერ 1. იყოს ეს მეწაღე, თუ კიდე მე არ ვაკნინებ არანაირ შემოქმედებით მხარეს, მაგრამ აი ნებისმიერი საქმიანობა, თუ ის უაღრესად ზედმიწევნით, გულით და სიყვარულით არის ნაკეთები და არის ნაკეთები შენი ქვეყნისთვის, ნებისმიერი საქმე არის ვარგისი და შესაბამისად შენი ქვეყნისკენ გადადგმული ნაბიჯი. ამიტომ ჩემი მცდელობაც, ჩემი ნაბიჯებიც ყველაფერი მიმართული ამისკენ და მე არ მინდა ეხლა ღრმა პატრიოტად მოგეჩვენო, თუმცა ეხლა თვითონ ეს სიტყვაც რაღაცნაირად გააფერმკრთალ, ესე მე კიდე მეჩვენება რომ პატრიოტიზმი სწორედ აი ამ პროფესიონალიზმშია რა. კი ბატონო. კი ბატონო და ბოლო შეკითხვას დაგისვამ და დაგემშვიდობები. როგორ ფიქრობ, როგორ განვითარდება მოვლენები და საქართველოს აქვს თუ არა შანსი რომ ომის გარეშე გაიაროს აი მთელი ეს კონფლიქტები?
ხა რაღაცა ძალიან ცუდად დავსვი, მე მგონი კითხვა. შანსი არ მომეწონა, ხო? მე გავიგე. შენი დასმული კითხვა და მე გიპასუხებ რა. თუმცა რისკის ქვეშ ვარ, ძალიან დიდი რისკის ქვეშ ვარ და აი ამიტომ როგორ განწყობა ცოტა რისკის ქვეშ კი არ ვართ, მე მგონია რომ ჩვენ ახლა პირდაპირ ჩაბმულები ვართ აი ამ მომში. Ვეცერა ფსიქოლოგიური ტერორიც ომია რა და ფსიქოლოგიური მდგომარეობას ჩვენ პირდაპირ თანამონაწილეები ვართ აი უკრაინაში შექმნილი მდგომარეობის და ჩვენ ვართ ჩაბმული ამ ომში. შესაბამისად ჩემმა ქვეყანამ ძალიან დიდი მსხვერპლი გაიღო, ძალიან დიდი, მეტი რომ არ იქნება, ჩვენ ძალიან ცოტანი ვართ და ერთი ადამიანის სიცოცხლეს კი ასკაცს უდრის, როდესაც 156 მილიონია რუსეთი, თუ არ ვიცი კიდე რამდენიც არის. ხო და ჩვენთვის თითეული ადამიანი არის ყველაზე დიდი ღირებულება. ამიტომ მსხვერპლად და მან შედარებები არ შეიძლება, მე მგონია რომ ჩემმა ქვეყანამ უაღრესად დიდი მსხვერპლი გაიყო და ჩვენ ახლა გვინდა თუ არ გვინდა ნეფსი თუ უნებლიეთ ჩათრეული ვართ ამ ომში, იმიტომ რომ ყველა მოცულია და ყველა შეძრულია ამით. ყველა, მე არ მეგულება ადამიანი, ვისაც ეს გულზე არ ხვდება. შესაბამისად ერთ რამე ნამდვილად გულდასაწყვეტია რა, ნამდვილად გულდასაწყვეტია რომ ჩვენ ძალიან როგორ გითხრა, მე მალე მინდა რომ დამთავრდეს ეს სამწუხაროდ, ამას პირი ესეთი არ უჩანს. რომ აი დღეს არა და ხვალ შეწყდება საომარი მოქმედებები და დამთავრდება. ეს ჩემი შეშფოთება, აი ამას ეწირება უამრავი ბავშვი, დიდი, პატარა, ქალი, კაცი, არ ვიცი მე და ეს არის მთავარი ამოცანა, რომ ეხლა გაჩერდეს ეს და აღარ განადგურდეს ამდენი სიცოცხლე. ეს არის მთავარი ამბავი. ამიტომ ძალიან ძნელია ამ თემაზე ფიქრი და რა შეიძლება ასე ვთქვათ მოგებულ წაგებულს სიმართლე არ იკარგება და ეგ ყველასთვის იქნება ნათელი. ყველასთვის იქნება ნათელი, აი როგორი განვითარება ექნება მოვლენებს. თუმცა საშინელი აგრესია, ახლა მე რასაც უყურებ აი ამ წლებში, ამ საუკუნეში, მსგავსი ნაბიჯები ჩემთვის აბსოლუტურად მიუღებელი, გამომართლებელი, ენით გამოუთქმელი, როდესაც აბსოლუტურად უდანაშაულო ადამიანები ეწირებიან ამას ყველაფერს, ძალიან ძნელი გადასახარშია და მისაღები, აი ვერანაირად ვერ იქნება ჩვენ. ძალიან დიდი მადლობა. თუ გაქვს სურვილი შეგიძლია მიმართო, არ ვიცი ვისაც გინდა, თუნდაც საზოგადოებას პირდაპირ ეთერში და დაგემშვიდობები. არა, იცი რა, მე მიმართვები არ შემიძლია, მე არასოდეს არ ვდგარ ვარ ტრიბუნასთან არასდროს და არ შემიძლია ამის გაკეთება ნამდვილად, მაგრამ ერთი სურვილი ნამდვილად მაქვს რა. მე ძალიან მინდა რომ ადამიანები იყვნენ ერთმანეთის მოსიყვარულეები და გულწრფელები, რაც ყველაზე მეტად მთავარია, გულწრფელები და ნებისმიერ თავის გადადგმულ ნაბიჯზე პასუხისმგებლები. აი ეს ჩემთვის გადამწყვეტად მნიშვნელოვანია. ახლა განსაკუთრებით აი ამ ჩვენს გარშემო ომის პირობებში ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამიტომ უსურვებ ჩემს ქვეყანას გაერთიანებას, გამწლიანებას, აი რაღაც არაჩვეულებრივი სიყვარულის შეგრძნებას. ახლა შეიძლება ალბათ კარგად გახსოვს 9 აპრილის მოტივები, როგორი ერთ მუშტად შეკრული იყო ყველა დიდი, პატარა, ქალი, კაცი, მაგას მნიშვნელობა არ ჰქონდა. აი ეს გაერთიანება, ეს ეროვნული გაერთიანება, მე არ ვიცი, რასაც დღეს უკრაინელებს უყურებ, იქ აი ეს სული ძალიან გამოსჭვივის და ჩანს, ნათლად ჩანს ეს ყველაფერი და მე ვუსურვებ ჩემს ქვეყანას, რომ ესეთი ანთებულები იყვნენ და ქვეყანაზე შეყვარებულები, ყველა ადამიანი და ყველა ზვალია ეს რაღაცნაირად. ესე მგონია რა, ეხლა ტრიბუნასთან ნამდვილად ვერ დავდგები და ვერა ტრიბუნასთან არა, მაგრამ სცენაზე ხშირად მდგარ ხარ და იმედი მაქვს კიდევ ძალიან დიდხანს გიყურებთ ხოლმე სცენაზე. ხო, ეგ არ ვიცი, აი მაგის პირობას ვერ ვიძლებ. რატო?
ხო რა ვიცი. მაგას მჭირდება ბევრი რამ. Რაღაც ძალიან გულდაწყვეტილი მეჩვენება ესეთი დიდი არტისტი და მოკლედ გოგა პიპინაშვილს ველოდები ჩაიზე სტუმრად სტუდიაში. Mă gândesc cu acțiune smola para kebada, ragața zalian male, gamișardeba zalian tot la fasul de. Nu mă gândesc, genetale, gestumrebi auțilevlat, mă mindea rom, kide, vertchel, dava pixilul rom, ai ragața, covelas, zalis, hmeva, covelas, natura, albat, unde ai cotro, race, izleba droze, ercaci, huțaci, șețpa de se sara normaluri, da, bomboa, da. Ai mudana și au luat, dar mi-a nebis hot swash leta. Ai mere, uco, hoda perișei, leba, tuan, martalic, gair, cueva, vin, sad, rogol, hoda smoi, hoda, tavis pasu. Iar vin ardar ceni la șen carga deci pasu s-a ucemel, hovici, e hoda perișei, da, șenski serze, berus gaublia, da, am zgau sam bebs. Asta era un hoda, hoda perișei, hoda, ce mu car. Engri arari, engri arciai, uri, hoda perișei. Bitom iho da avari ho. Amitom tavaria ehla shetskhdes ai es tsutebi da tsamebi gatsherdes ragatsnairat da mere ege azlev pirobas ro sheileva me ver movesro amas magram qvelaperi ise dalagdeba rom qvelas tavisi miezgoba. Auzilebat qvelaperi karks movesrebit arki da esetis. Კარგი, გოგა, ძალიან დიდი მადლობა, ძალიან გამახარე. მადლობა შენ. ჩამერთე პირდაპირ ეთერში იყავი ჩემი გადაცემის სტუმარი, დიდი არტისტი გოგა პიპინაშვილი გვერდებოდა. ძალიან დიდი არტისტი, ძალიან დიდი სიმპათიები გოგას ჩემგან. აი, უბრალოდ ერთ რაღაცა მინდა თქვა, ყველაფერში ვეთანხმები რაც ილაპარაკებ, მაგრამ ის თქვა, რასაც პრინციპში თვითონვე შეეწინააღმდეგა იმ კუთხით. აი, ჩვენ ძალიან დიდი, მოდი მე ვიტყვილის თქმამდე და მიხვდები რა თქმა უნდა. ძალიან რთულია. აი ძალსახად ხوارე რო ადამიანს ეტყვი ხო, ესე არ უნდა ქნა, მაშინ ისიც უნდა უთხრა როგორ ქნას. მაშინ არ უნდა უთხრა ესე არ ქნა. თუ არა, თუ არ იცი როგორ ქნას, ესე იგი, იმიტომ რომ სიბძნე არის ძალიან რთული ამბავი რა. რასგულისხმობ? აი რასგულისხმობ, თუ კი არ მომწონს მე ამ თავრობის აქცია, აი როგორ იქცევა ეს? Da, რანერთი ქცევა ჩვენი მთავრობა, გაზობა მიძახი, ხო? ჩვენ 3 მილიონი ერი ვარ და ჩვენთვის ერთი კაცის დაკარგვა და ძალიან ოღონდაც აქ ომი ავიცილოთ და რაღაცა. აი როგორ როგორ ხდება ეს ამბავი? ეს ხო ერთმანეთს? რატო არ კითხე სანამეთეში? არა, მე რატო? რასგულის ხო? არა, იცი რა არის? არა, ხა მე ხო მე ძალიან დიდ პატივს ვემგო. იცი როგორ რაღაცა სიმართლე ერთია ესეც ესეც როგორ არის ერთ სიმართლეზე? სად ეს აი მარე მაგალითად განიმრავლებდეთ ცოდნასა, გამრავლდებიან ტანჯვანი. თუ კაცსა ცოდნა არა აქვს, გასტანჯავს ცოდი სოფელი, რომელია მართალი? ორი. ცოდნა ეცინა ორივე მართალი. რა კონტექსში ხმარობ? რა ვდის რა აი ხო. ჯობსი თო წესა ნაზრახსას იგისაც არასჯობს გასლახო. როგორ საიდან უყურებ, რას უყურებ, რატო რას გულისხმობ, რა კონტექსტში, რა ვითარებაში, რა ატმოსფეროში, ან ყველაფერს ხო აქ მნიშვნელობა? რა თქმა. აქიდან გამომდინარე, მე კიდე ვიძახი, იქით რა ხდება? ფარდის უკან მე არ ვიცი, შეიძლება უცებ აღმოჩნდეს, რომ მე ძალიან არ მომეწონოს. მე ვამბობ აი კონკრეტულ შეფასებას ვამბობ. რა ქნას მთავრობა? მოდი გავარდი სანქციებზეა მოხოლოდ ლაპარაკი, რომელიც აბსოლუტურად აი სასაცილოა იმ კუთხით, რომ მე არ ვიცოდეს ამის საპროფესიონალმა. მე უნდა დაუყენ დაუწყო. იმას შენ უფრო არა, იმას ვერას არალებს შენი სანქცია ვერაფერ. იმ ისიც ამიხსნეს, რომ ბანკის ის რაღაცა შავი ღრმული გამორიცხულია, რომ აქ მოხდეს, რომ ანუ როგორ ვერას არალებს შენი სანქცია? შენი კიდე ვიღაცის, კიდე ვიღაცის, კიდე ვიღაცის და უკვე აზარო. მაგრამ ჩვენ რა უნდა რა არა, ვერ გამიგე რა თქვი. ვერ გავიგე, ვერ გამიგე რა თქვი. თუ კი შენ ყველაფერში უერთდები დასავლეთს. თუ კი შენ მოწოდებებს აკეთებ უკრაინისკენ. თუ კი შენ ეხმარები რითი შეიძლება უკრაინას. და კონკრეტულად იქ რაღაცა ერთსალ სანქციას არ უერთდები. ეს რა რათვით რას ნიშნავს ეს? ანუ კონკრეტულ ერთ სანქციას გულს. რა, იმიტომ რომ ის ერთი სანქცია და იქ რაღაც ბეწვის ხიძე გადის, ის რომ
ერთი 200 ბომბი აკეთეს რომ გამოუშვა რა. რას გინდა? აკ რაზე გშიში გშიშზე არ არის ხალხო სიბძნეზე აქ ლაპარაკი როცა სხვა გზა არ იქნება. ქართველს უნახებია და ანაყებს კიდევაც როგორ შეუძლია ომი როგორ იცი რა არის მეგობარი მეგობარი ჩხუბობდა ჩემი და რა თქმა უნდა უნდა ჩაღო მეგობარი ხო მე მივხვდი რომ იმ მომენტში უცებ შველდება სიტუაცია იქ აი მივხვდი რომ ზედმეტი ახლა მე გავარდეთ უარეს გავაკეთებ არის ზოგჯერ ესეთი მომენტი გამწვავა აბსოლუტურად ხო თორე მასშტაბ შეუ ხო არ თორე მომენტია რომ იქ არც უნდა დაფიქდე ეგრევე გადაეშვა ხო არ არის ჯერ ისე რომ საქართველოს ადგენს და კიდე თუ არა აკეთაც გამომიშვი ბომბები მე უკრაინას თორე არ ნიშნავს ეს მეგობრობის თავგან თავის აცილებას და მოკლედ გამიგე ხო მაგარი თქმა მინდა რეკლამაზე უნდა გავიდე და მე მგონი რა ვიცი შეიძლება ვწდები მე ხა არ ვიცი არ ვიცი მე მგონი არა სწორი მე მგონი არა სწორი იქცევა თავობა ამ ეტაპზე ხოჩა რომელ მეგო ხო რეკლამაზე გავალთ და დაუბრუნდები ძალიან მალე იგივე შემადგენლობით არ ვიცი კახა გოგიძე გზაში არის ამდენი ხანი და ნახოთ შეიძლება შემოგვე შეიძლება ვიკრიტიკო კიდე კი ბატონო რეკლამა გამარჯობალია დეიდა. ნახვამდისლია დეიდა. გამარჯობა ქალბატონელია. ნახვამდის ქალბატონელია. ასე ურიგო? არ არის ურიგო იდეა გამოიყენო სპეციალურად შენთვის შექმნილი ახალი სერვისი ავერსისგან. შეარჩიე, გაატარე, გადაიხადე ავერსის თვითმომსახურების აპარატით. სწრაფად, მარტივად, კომფორტულად და ურიგოდ. არ არის ურიგო იდეა? გიორგის ოჯახი უკვე 4 წელია Digital TV-ის მომხმარებელია. ამ დროის მანძილზე მათ არ გამოტოვეს არც ერთი მნიშვნელოვანი მატჩი. ჩაერთნენ ისტორიული მოვლენების საინტერესო ანალიზში, მიიღეს მონაწილეობა დიდ აღმოჩენებში, გაერთნენ საყურელ პერსონაჟებთან ერთად და ეს ყველაფერი სახლიდან გაუსვლელად. როგორც ერთგული აბონენტები, Digital TV-სგან საჩუქრებსაც იღებენ. გააკეთეს საუკეთესო არჩევანი. Ну გადაიხდი ზედმეც. Digital TV, შენთვის შექმნილი მაუწყებლობა. კომპანია GeoSig თავაზობთ განსხვავებულ კომფორტს, კომერციული, ინდუსტრიული, საოფისე შენობების, ბინებისა და კერძო სახლების გათბობა, კონდიცირება, ვენტილაცია, ელექტროობა, წყალგაყვანილობა. GeoSig მომსახურებისა და პროდუქციის მაღალი სტანდარტი, ინოვაციური ტექნოლოგიები, ძლიერი გუნდი. GeoSig სასურველი ტემპერატურა 4-ვე სეზონზე. 599-307-217. www.geos.lg Matcon Systems, მრავალ პროფილური საინჟინრო კომპანია, გადამამუშავებელი მრეწველობისათვის, პროცესების ანალიზის, კონტროლისა და ოპტიმიზაციის საკუთარი ინოვაციური ტექნოლოგიები. სპეციფიკაციების შესაბამისი, ოპტიმალური ღირებულებების და გარემოზე მინიმალური ზემოქმედებით წარმოებული პროდუქცია. Matcon Systems, 45 წლიან გამოცდილებაზე დაფუძნებული პროფესიონალიზმი და გამოცდილება. Nova უკვე გორშია. 16 წლიანი გამოცდილება სამშენებლო და სარემონტო მასალების მიმართულებით. მისამართი: ვახტანგ გორგასლის ქუჩა ნომერი 3. Nova. კომფორტი ერთი სახურავის ქვეშ. TAM Management, ინოვაციური და თანამედროვე ტექნოლოგიებზე დაფუძნებული კომპანია. მაღალ კვალიფიციური ინჟინერ-ტექნიკური პერსონალი და ავიაკონსტრუქტორები. ქართული ავიამშენებლობის ლიდერი. ტელეფონის ნომერი 2600. კავკასიის ავტომარკეტი 2020 წელს კავკასიის ავტოიმპორტის მიერ შეიქმნა. ეს არის სივრცე, სადაც 5 ჰექტარზე 2500-მდე ავტომობილია განთავსებული. კავკასიის ავტომარკეტი მომხმარებელსა და დილერებს ავტომობილების შეძენისა და რეალიზაციისთვის თავაზობს საუკეთესო გამოცდილებას, რაც აერთიანებს კომფორტულ გარემოს და ინოვაციურ მომსახურებას. მომხმარებლის მაქსიმალური კომფორტისთვის ავტომობილები განლაგებულია ბრენდებისა და მოდელების მიხედვით.
მათ ემსახურება პროფესიონალი გაყიდვების მენეჯერი, სასურველი ავტომობილის შერჩევა, დიაგნოსტიკა, შეძენა, გაფორმება და ტრანსპორტირება შესაძლებელია როგორც ადგილზე სტუმრობით, ისე დისტანციურად. Компания Autodilerebs თავაზობს უფასო პარკინგს, ავტომობილის სწრაფ რეალიზაციას, როგორც ადგილობრივ ასევე საერთაშორისო ბაზარზე. ავტომობილის გადაფორმებისა და ყველა სხვა პროცედურისთვის ერთი ფანჯრის პრინციპის სიუცეს. ქალაქებიდან და რეგიონებიდან ავტომარკეტამდე კომპანიის ავტომზიდის მომსახურებას, რომელიც დაზღვეულია. კავკასიის ავტომარკეტი, ინოვაცია ქართულ ავტოსამყაროში. Caucasus Automarketis Misamartia Tbilisi Tziteli Khidi 21 kilometri. Telefonis numeri 032-251-55. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, მოკლედ არ გაჩერებულან სტუმრები, რეკლამაზეც გრძელდებოდა. შავი ლაქარი, ეს საერთოდ სამყაროს მე მკითხვა, ეს რაც დღესდღეობით ხდება უკრაინაში, რაც ხდება. ეს არის შავი ლაქა, კიდევ ერთი შავი ლაქა მსოფლიოსთვის. კაცობრიობა გაანადგურა. Არ არის აუცილებელი, ხო, ჩვენთანაც ომი არის, გოგამაცა თქვა, ხო, ფსიქოლოგიური ომი არის, ჯერ ეს ბიოლოგიური ომი იყო, ეს კორონა საერთოდ გადაგდგა ჭკუიდან, მოსპო ამ კორონას თემებმაც გადამდგა ჭკუიდან, იმიტომ რომ ზოგი ამბობს, რომ არ არსებობს კორონა, ზოგი ამბობს, არსებობს. აი, ბიოლოგიური ომიო, ეხა რო თქვი, კორონაზე იმდენი გადაცემები არ აკეთებს. ბიოლოგიური ომი ხო იყო. ეხა ფსიქოლოგიური ომი მიდის. არ არის აუცილებელი, რომ ომი დაარქვა, აი იარაღის და დაბომბებს და რაღაცას, ხო? მე ასე ვფიქრობ. ხო, სამწუხაროდ ასე. ეხა ჩვენთან მიდის ფსიქოლოგიური ომი. მე დარწმუნებული ვარ, რომ მარტო საქართველოში კი არა, აბსოლუტურად ყველგან მთელს მსოფლიოში მიდის ზუსტად იგივე რამ, რაც ჩვენთან. იმიტომ რომ ყველა ადამიანები ვართ, ხო? უდან თვითონ ის რუსებიც რა, უდანაშაულოები არ არიან? ვინც მოქალაქეა? აბა რა. სხვა შორს ესმეც მინდოდა მე კი. რო იჭყლიტებიან და ბევრი მოქალაქე დაიზრა და საქართველოსში შეაპირებენ შემოსა ზოგი შემოვიდა. იმანა თქვა რა ქვია. ამაზეც ერთი ამბავი იყო, უნდა შემოუშვათ, არ შემოუშვათ, რა ამბობ. ისინიც ადამიანები არიან. ჩემთან შემოსულები არიან უკრაინელებიც და რუსები. ჩემთან ცხოვრობენ. პირადად ჩემთან ცხოვრობენ სახლში. კი? მართლა? ვინ არიან ჩვენ? ჩე არაფერი ნახლობები არიან, უბრალოდ კარგი, კარგი ახლობები არიან. ერთ-ერთი ჩემი ნათული არის. როგორ მე როგორ აი როგორ უთხრა, რომ არა შენ რუსი ხარ, შენ სომეხი ხარ, შენ ესა ხარ, შენ ისა ხარ, არ შემოგიშვებ სახლში. როდესაც უჭირს, ყველაზე შერცხვენილები არ არიან ახლა რუსები და კიდე ჩვენ აქეთკენ რომ ტალახი მაგათაც ხო არ უნდათ არა? რა თვითონ მოსახლეობას, უკრაინელ მოსახლეობას უნდათ თუ გაგებაში არის მამისენი? აქ არაფერს ვეშ არ არის ვერონება, ვინ ემიჯნება ამ ამბავს, ვინ არ ემიჯნება ამაზე აღარ. ერონებას აქ და სარწმუნოებას არანაირი ის ადამიანი არის, ადამიანის ცუდი ამბავი ხდება, უბრალოდ ბავშვი იყოს და გინდა. მე ხათუნა მაინც აი ასე დროს ვწtildeობ ხოლმე ეს შევხედო, არ ვიცი ახლა რამდენად მოეხმარება ადამიანს ჩემი მე მეხმარება, ესე უყურებ რომ იმ დალოცვილმა ღმერთმა აი ასეთი სამყარო შექმნა. აი უკეთესი ეთყობა მე ან ეს არის უკეთესი საინტერესოობისთვის, ის ღამე რო არისო სხვა გათენდება. რო არისო სიკვდილო შენი ჭირიმე სიცოცხლე ფასობ შენ. რო არისო ის ომი იმშვიდობას რაფას ექნებოდა მე ხო? ასეთია და უნდა ჭირსაშიგან გამაგრება და ამას არ უნდა შეხრო ვაი მე ეს რა ხდება და რა. ან აი ხდება რა, იმიტომ რომ ასეთია სამყარო. ასეთია, იმიტო აქ ფასი. იმიტო არა, ეს თუკი წარმოვიდგენთ რომ არ იქნება ომები, არ იქნება ცუდი, სულ ზერო ჩასული არ იქნება რომ ისე ამოვა და არ გამოდა, არ იყოს, იყოს ეგრე და გამოვიდეს, იყოს. ტოლსტოი რა კარგად ამბობს, ადამიანის სრულ ყოფილებისკენ ტოლვისთვის არის დაბადებული, მაგრამ არავის არ გემუქრება ხო ეს სრულ ყოფილება. ხო, სიცოცხლე ეს პროცესია, ეგეთ. ხო, ვერ იქნება. აი, ბიოლოგიური ომი და აი მე მესმის ახლა რომ შეიძლება ჩემი მხრიდან თუდად გამოძიე ახლა ასე დროს, მაგრამ მე უბრალოდ ამით იმის თქმა მინდა რომ აბა რითი უნდა გამაგ პირველი ჭირი ფსიქიკაშია, პირველი ჭირი სულშია, ხო?
Tu îmi bombă să. Ce rădu argi dau mi? Da, ver moi picre ro. Me. Agego iarăgi da dasxmodi vigațas ta. Ha, mă armi da sirmeșavdi ro arari gamoriçxoli ro chemshi Putini gamitarebuli qo. Me rogor uqurebits adamiaši qualapere. Ulod matloba gmerts ro chemshi gamitarda zviat. Sitqaze vambob. Kho, mara mara. Adamiaši qualapere da ik mere aise im tsudma ik gaikhara. Im is erti da ikve puris martsvale akho is ik davarda nokerze amovida. Is davarda ik gak. Ის მოკვდა ნოკერზე რომ დავარდა, მაგრამ გაიხარა და ამდენის მიხარდა. აი მაყურებელი არ გეთანხმება ხათუნა რეებს ლაპარაკობ თო ის რუსი მოქალაქეო ავტომატით რომ მოდისო და ჯარში ვინც მსახურობს ის მოსახლეობა არ არის მოსახლეობაზე მაგრამ ყველა რუსი შუაშია და დამთავრდა აი ეს კატეგორიულად გეუბნება ვინც ემიჯნება თავის დავრობას ის იქ რუსიაშია რუსი და შეიძლება ქართველია და პუტინს ვენაცვალას იძახის მე ვიცი ეგეთი ხო რუსიაშია А путес венацвале ха. Ва, მე მინახეა, მე მინახეა ასეთი, მინახეა. ვინ? ქართველები? ხო, ბაცო, მე თქვენ აი ხოპ. ეგ არის უკვე ოფიც მას როგორ კუჭებში, უბნებში, ეზოებში, ბესეთკებში ლაპარაკს თუ მოსმენ. არასაეთერო, ნიდლა პროტოკოლა რო იყია. აი, ხო იცი წყაროზე თქვენს ქალებმა რო ყველაფერი ხდება. ყველაფერი ხდება იქა და იქ ნახავ სპექტს ადამიანების აი და ძალიან დიდ იმას სხვადასხვა ნაირობას და ხანდახან ჩუბით და მასაც მოსწრები ვარ მაგამბავში და ზოგჯერ თავი ჩემს და რა თქვენ წყაროზე? რაც მოგეწონა და რაც არა. აბარაო, კაცო. აბარაო, რაღაცო. მოდის ის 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 ასე უყურებს და იმას ამას არ უნდა იჩხუბო და ეგეც მქონია და მიყურავს და ნუ დასავლეთი არის სატანისეული ასე უყურებს ის არის ეშმაკი ეგო კაი წყაროზე ვერ მოხვედრო ხომ ასე ფიქრობს ეგა იმას თავის არგუმენტი არის ხო გადაცემა არის мамаო გამოდის და ამას გვისლის ყოველ დღე რომელიღაც გადაცემა რომელიღაცა არის კი მაგრამ აქო საუბარი არის ზოგადად ადამიანების აი რაღაცა ინტელექტუალურ სწორედ ამაზეა ლაპარაკი რომ ოდესაც ასეთია სამყარო რო არიან ადამიანები ინტელექტუალები არიან ნაკლებად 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 და ნაკლებად და უფრო ნაკლებად ასეთი ვერ სულ ყველა რო ერთნაირად აზრუნებს და ყველა რო თუმცა ფასეულობებზე ჩვენ ძირითადზე ხო შეთანხმებული ვართ რომ ძირითადი ფასეულობები ჩვენი ადამიანების კაცობრიობის არის ის რომ არ უნდა მოკლა არ უნდა წაგართვა არ უნდა რაღაც აი უნდა მიყვარდეს ადამიანი და უშოთ მისთვის ცუდი არ ამინდა თუ ადამიანში გამარი ფასეულობა და ბედნიერი იყო იყავ თუ მახინჯი ვნებები თუ განვითარდა ადამიანი აი მაგსანდებო ბესი დოსტოევსკის თუ განვითარდა ადამიანში ის ის რა თქმა უნდა ასე ილაპარაკებს იმიტომ რომ სანამ ბეკეთ ჩაიგდებს ხელში რომ ილივლივოს ილივლივოს გაიგეთ რამე ფეხი არ დაუდოს ვინ უნდა რა თქმა უნდა ესე ილაპარაკებს აბა რა სიტყვის აბა გავძლიერდები და დედაზე გიტირებთ ხო არ იცი ერთი სულია ის გაძლიერდეს ამიტომ ის ლაპარაკობს რომ აა გენაცვალე არა არა გაძლიერდები არა ხო არის ასეთები ხო არის არა რამდენი გძინდა რა იქნება იქ რომ მივა მე გამაჩენს იმას კი ბატონო რამდენი გძინდა ამიტომ ადამიანში შიგნით აი იმიტომ არის რომ ყურადღებას ვაქცევთ ჩვენ ბავშვებს აღდას ოჯახში სკოლაში ნუ ის არ გამეთარდეს ის ცუდი რა რაც არის იმასში და ჩაკვდეს იმიტომ რომ სწორედ ეს საინტერესობა არის ღმერთისგან ალბათ ჩადებული თორე აუნდო და კაცო იმ თვითონ არ შექმნა ის თვითონ არ ჩამოაგდო არ შექმნიდა საერთოდ და ცუდი ადამიანები და კარგი ადამიანები მოკლავდა და დატოვებდა არა დაინახა რეჟისორი დგავს ისე სპექტაკლს საშუალო რეჟისორი რო სანა კონცერტის პრინციპი ხო იცით არა ორ სევდიანს იმღერავს ერთი მხიარული და მოყვეს თორე მე რე მხიარულ სევდიანი თორე ვერ გაძლებ ორი საათია სევდიანი გაიქცევი სახლში ამპირიქით ხო და ამ საინტერესოობისთვის არის ეს ამპლიტუდა და ეს და იგივე გააკეთა ალბათ იმ გმერთმაც სამწუხაროდ ესე არის რაღაცა ხელს ისულელებს ლაპარაკობს გმერთმა ესე გააკეთა რომ ზოგ ადამიანს ერთი აზრი აქვს ზოგს მეორე და კახა გოგიძე გვიერთდება ვერ მოვიდა სტუდიაში დაგვიანებით მაგრამ ჩართვით შემოვა კახა მოგესალმებით მე ვიცი რომ უკვე ჩვენ კახა რატო არ მოხვედით გელოდი პირველ რიგში პატიებას გთხოვთ ჩემო მეგობრებო და მაყურებლებს ფილმს ვამონტაჟებ ძალიან გაცხარებული და რაღაც ისე აი ეს მონტაჟირებაც დაიწყეს არა მე ხო კინო რეჟისორიც ვარ თუ რამე შეიძლება იყოს დავამთავრე ყველა ფაკულტეტი და ჩემთანაც დავწერე არ გცხენია რეჟისორიც ხო ფილმს არა თქვენთვისაც მოვიცლი ხათუნა და დიდი ამავნახო ძალიან მიხარია
აი ეს ამ გაგონება და უფრო კარგი იქნებოდა მანდრო ვიყო, მაგრამ მომავლისთვის გადავა. მე ხელოდებოდი. კი, არა, აქ მოდიოდა, მაგრამ თავდება უკვე. კარებისკენ მიხედებოდი. ხო, ალბათ გავაჩერე მას. მანქანა გავაჩერე, გადავაყენე და გერთები იმიტომ რომ უბრალოდ ვეღარ მოვასწრებდი ფიზიკურად, კიდევ ერთხელ გიხდით ბოდიში შემოკარგები. კი ბატონო. სამწუხარო ჩვენი დრო ისე მიიწურა უკვე რომ ფიზიკურად ვეღარ მოასწრებთ რომ შემოყვიდეთ. კარგი, მოდით თემაზე გადავიდეთ. ჩვენ ახლა საუბრობთ უკრაინაზე, რასაკვირველია, თქვენ უკვე ერთხელ ჩაგვერთეთ ამ თემაზე. ხელოვანები და უკრაინა და აი რაღაცა ჩემს სტუმრებს, თქვენს კოლეგებს მოსწონთ ხელისუფლების დღევანდელი ნაბიჯები პირიქით. ისინი ამბობენ რომ ფილმში აღარ გადაგვიღებს. მომწონს კი არა. არ უთხრავთ, ორი ფილმში აღარ გადაგვიღებს. მომწონს კი არა, გონა რა ისტორია, მომწონს. ძნელი სათქმელია. არა, იცით რა, ჩემო კარგო, ისა, მომწონს, არ მომწონს, ყველა ჩვენ ინდივიდები ვარ და ჩვენ აზრი გვაქვს. ვიღაცას მოსწონს, ვიღაცას არ მოსწონს, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ხათუნა ეს იმას არ ნიშნავს, რომ შენ ფილმში არ გადაგიღებ, სპექტაკლში არ დაგაკავებ. ნახოთ. არის დისკრიმინაცია შეხედულებების მიხედვით. მე არ ვარ ნამდვილად ეგეთი დემოკრატია. მოკარგო. უბრალოდ გეტყვით რა არ მომწონს. რამე რომ მოხდეს მე ომი არ მინდა, მე უბრალოდ მინდა ვიცოდე როგორ დავიცვათ ჩვენი ქვეყანა და. მე არა ვარ სამხედრო, მე ვარ რეჟისორი, მე ვარ მსახიობი, მე შემიძლია გელაპარაკოთ გამჭოლმოქმედებებზე, ზეამოცანებზე, ფილმებზე, მაგრამ სადუნა რა გავაკეთოთ, როგორ დავიცვათ თავი, მე ეს არ ვიცი და ამას ჩემი აზრით უნდა გვეუბნებოდეს ხელისუფლება. ყოველ შემთხვევაში კი სიფრთხილეს თავი არ სწკივა, ნამდვილად არ სწკივა და მაგრამ მეორეც არის რა, რანაირად ფრთხილად არ უნდა ვიყოთ რუსეთის ბუნება ესეთი, აუცილებლად უნდა დაგიპყროს, აუცილებლად უნდა გაგანადგუროს, რომ ამას რაღაც თავისი არასრულფასოვნების კომპლექსი რაც აქვს რუსეთს, ის დაიკმაყოფილოს და როდესაც ვიცით ხო, სოხუმი როგორ დაეცა, ეს ხო გვახსოვს არა, ყოველ შემთხვევაში ვისაც გვახსოვს. სამი მოლაპარაკება იყო, სამივე იმღამესვე დაარღვია მოლაპარაკებები და შეთანხმებები და ბოლო მესამეზე დავკარგეთ სოხუმი. ანუ რანაირადაც არ უნდა ვიფრთხილო, რანაირადაც არ უნდა მოვერიდოთ, ის არ გერიდება, გესმით? აი შენსკენ ვარ რო ეძახო, კი შენსკენ ხარ, მაგრამ მაინც უნდა მოყვდე. აი ესეთი პრინციპი აქვს ჩემო კარგებო და მე ნამდვილად არ მეშლება უკვე, არ მგონიათ კი არა, ასე მგონია კი არა, ზუსტად ვიცი რომ ესეთები არიან და მე უბრალოდ მინდა მკაფიოდ ვიცოდეთ ყოველ მართლაც რომ შემოვიდეს სადნა გავიქცეთ, ვერსად ვერ გავიქცეთ, ჩვენი დასაცველია რა, ჩვენი დასაცავია ჩვენი ქალები, ბავშვები, დედები, მამები და მოხუცები და ხედავთ რასაც აკეთებს უკრაინაში, პირდაპირ ბავშვებს ესვრის, პირდაპირ მოსახლეობას ესვრის და მეომრებთან კონტაქტურ ბრძოლაში ვერ შედის, იმიტომ ვერ შედის რომ ეშინია იმათი და ჩვენ რასაკვირველია ესეთი ყოველ შემთხვევაში სულისკვეთების და საბრძოლო განწყობის და ბრძოლის ეშინია ძალიან რუსებს და ზოგადად ყველას და მაგას ვამბობ უბრალოდ, უნდა ვიცოდეთ რას ვაკეთებ. იცი რა, სნაიპერს რატო არ უნდა გაექცევ, იმიტომ რომ დაღლილი მოკვდებიო, ხო? რუსებს არ უნდა გაუჩუნდე, იმიტომ რომ ჩუმად მოკვდები, მაინც მოკლას. აი ამას ვიძახი უბრალოდ სა. ესა, ეხა რაღაცა ბოლოს არ მომეწონა, რას ქვია მაინც მოკლას. ანუ მაინცია მისი ბუნება. არა, მე ხა დიდი მეც ვიტოვებ რომ არ შემოვიდეს, იმიტომ რომ იქ ისეთი პრობლემები მოუწყეს უკრაინელმა ჯარისკაცებმა და ქართველმა ჯარისკაცებმა და 20000 მარტო მოხალისია სხვადასხვა ქვეყნებიდან. ისე დღეში ჩააგდეს, უბრალოდ რომ ის ჯერჯერობით ჩვენთვის ვერ მოითვლის. ჯერჯერობით, იმიტომ რომ მაგის საშუალებას არ აქვს, ახლა მეორე ფრონტი გახსნა. მაგრამ აი ღმერთმა არ ქნა. ღმერთმა არ ქნა და უკრაინა ხო უკრაინა ვერ კიდაუშვებს დამარცხდეს, დამიჯერეთ. ამ სიჩუმეს არ გაითვალისწინებს და შემოვა. აი მაგას ვიძახი, მერთმაქნას მეცდებოდი და უკრაინა გაიმარჯვა. არა, მე გეთანხმები ბოლომდე იმაში, რომ აი ჩვენ ხო მე კი რეჟისტორი ვარ თუ მსახიობი ვარ, მაგრამ მე ომის დროს ხო რა უნდა გავაკეთო? მე რატო არ მამზადებდი? რა მე ხო გვიანია ამის თქმა. ამაში აბსოლუტურად გეთანხმები. ამ ო აი მაგას ვიძახი, ეს არის და ის რომ რა უნდა გაეკეთებინა ამის მაგივრად რაც გააკეთა თავრობამ, ამ აქ არ ამაქვს ტექსტი.
ალბათ ესე უნდა მოიქცეს. თორე შინაგანად ის რომ ის მაინც გესვლის, ის მაინც ეს ამაში გეთახმე, მაგრამ ახალ მაინც მესვლის. აი ტყუილა უბრალო მე შენ შიშარ არ გეგონო და აქედან აქეთ გამოიხედე მესროლე და ხო სიცულელეას არა? მე ვიცი რომ მაინც მესვლის, მაგრამ ეგება არ მესროლოს ჯერ. ეგება გადავარჩინო ეს ჩემი სამშობლო ფიქრობს და ამიტომ რაღაცა მოზომილა. მე ამას ვამბობ, თორე კიდე ვიძახე მე არც ამთავრობაზე გიშდები და საერთოდ თავრობამ და ეს ბოროტება მგონია მე, მაგრამ უარესი ბოროტება იქნება, რო არ არსებობს თავრობა და ამიტომ ჯობია ჩვენი საკითხი არის, ვინც არ უნდა მოვიდეს თავრობაში, ჩვენ იმ აუცილებლად ეს ხელოვანის ბუნებაა. აი მაგ ჩეხო მე ხო იცი ამ ხელა პატრიც ხცე, მე შენ ძალიან მიყვარხარ. უბრალოდ მგონია რომ ეს ის მომენტია, აი ეს ის მომენტია და აი ესეთი სენსიტიური ის არის რომ ამ დროს ის რომ აი თავრობის გაკრიტიკება სწორია და კარგია და მართალია, რა თქმა უნდა ყოველთვის მუდამ ჟამს ვარ ასეთ დროს მგონია რომ არა ასეთ დროს ასეთ დროს როდესაც აი ესეთი ამ დროს მე რიგითი ჯარისკაცი მგონია რომ უნდა გავხდე თუნდაც ცუდი მთავრობა მყავდეს როცა ომის მდგომარეობა ასე მგონია არ ვიცი ეგ რასაკვირო იცი რა არის მე მიცნობთ კარგად შარიანი ნამდვილად არა ვარ აი ნამდვილად არა ვარ და აი კაცო მერტმაკნას აი დავინახავ თუ არა რამე კარგს გაკეთებულ პირველი მე ვიტყვი პირველივე ვიწავიღებ ჩემ სიტყვებს თუ რამე სიმართლე გითხრა მე არ მიყვარს არა ძაგება იმიტომ რომ კაი შენ თუ არ მოგწოს თავრობა არ შეიძლება იმიტომ რომ იმას ამომრჩეველი ყავს გინდა თუ არ გინდა და იმათ მაინც უნდა სეპარირო ესმით მაგრამ აი პირველივე ვიტყვი რომ აი ეს კარგად გააკეთეს ასე შემდეგ ასე შემდეგ რა ну არ ვიცი ყოველ შემთხვევაში ეხლა ისეთი აი ესეთი ძაფრი სიტუაცია ჩვენთან აქვე ყველა ემოციურ ტალღაზე ვარ და რაღაცნაირად უფრო მეტად რომ ვიყოთ ერთმანეთისკენ ჩემი სურვილი ეს იქნება რა. აი თუნდაც ისე როგორც მე და ხათუნას რამდენჯერ გვიკამათია პოლიტიკაზე აბსოლუტურად სხვადასხვა შეხედულებები გვაქვს, მაგრამ ამას ჩვენს ურთიერთობაზე საერთოდ არასახულა. ყოველთვის როგორ არასახულა არ დააკავე ფილმში აგერ. ო აი არასახულა არ მიმიწიეთ რუსთავის თეატრში და იმიტომ. რა რა? არ მიმი რუსთავის თეატრში არ მიმიწიეს და იმიტომ დასადგმელად. მოიცადე მე ხო არა ვარ რეჟისორი და სამხატვრო ხელმძღვანელი. ჩემთან უკეთდება ეკრანზეა. ეგ მერე განვიხილოთ ეგ თემა. ო, როგორ რაღაცა. ასე რომ არ ვიცი, მე მირჩევნი არ პროფესიული თემები ირწევა. ახა მოკლედ ძალიან დავწუნდა გული რომ არ მოხვედით და სტუდიაში არ ხართ ამ თქვენი დრაივით და რაღაცა მეგონა აქ მაინც ძალიან საინტერესო დიალოგი იქნება. ხორება წინარის ყველაფერს მოვასწრებ აუცილებლად და გპირდები დღევანდელი ჩემი ეს ჩაჭრა მოდი ესე დავარკოთ ვალში ვარ თქვენთან და გამოვასწორე. კარგი, მოდი იგივე შემადგენლობით მე დავგეგმოთ მალევე ეთერი. ხო, ჩაიდან არა, წითელ ღვინოს მოვიტან. რას მოიტა? წითელ ღვინოს. წითელ ღვინოს მოვიტა. ღვინო ჩემზე. ჩემ ღვინოს მოვიტა. პირდაპირ ეთერში არ გვაქვს უფლება ღვინის დალევის, მე მე მოახერხეთ. და ვითომ ჩაის ღვინოს გაიგე. რეპეტიციაზე როგორც ვაკეთებდით ხოლმე, ჩაიში. ჩაის ჭიქებით. განსხვავებულებით დავიწყოთ. კარგი, კახა ხომ არ გსურთ რაიმეს თქმა და დაგემშვიდობებით. ნუ ხოლოდა ხოლოდ ერთი რაღაცის თქმა. მე არ მინდა რაღაც ისე გამოვიდე თითქოს ნათელი მადგას და მე თვითონ ისეთი დადებითი ვარ, მაგრამ მინდა თქვა ერთი რაღაც რომ მოდი უფრო მეტად გაუგოთ ერთმანეთს, უფრო მეტად გვიყვარდეს ერთმანეთი, უფრო მეტად არ დავინახოთ ერთმანეთის ნაკლი. მე მგონი უფრო უკეთესი იქნება. იცი რა რაღაც არ მინდა ისე გამოვიდეს რაღაც ადგილზელოს რეჟიმში, მაგრამ რანაირადაც არ უნდა ვილაპარაკოთ ბოლოს მაინც ეს გადაგვარჩენს ერთმანეთის დატანა. აბსოლუტურად მართლა. ერთმანეთის სიყვარული გადაგვარჩენს. ერთმანეთის შეცდომების რასაკვირველია რა და დიდება უკრაინას, დიდება გმირებს, ქართველ მეომრებს, უკრაინელ მეომრებს, არნახულ საოცრებებს აკეთებენ, არნახულ საოცრებებს. ბრავო. და მადლობა ღმერთს და დიდება უკრაინას რასაკვირველია. ძალიან დიდი მადლობა რომ ამსახით მაინც იყავით დღეს გადაცემის სტუმარი. მოდის გიხდით კიდევ. სხვადასხვა გელოდებით სტუდიაში. დიდი მადლობა. კახა გოგიძე გვერთვებოდა პირდაპირ ეთერში. კამათო სიმართლე არის რომ აი ეს დიდი პრობლემაა სხვადასხვაშორის მუდამ ორი ადამიანი რომ კამათობს თუ 20 არა აქვს მნიშვნელობა. სულ ხედავ რომ ჩემი თავის დამიჭერი ამ მომენტში რომ არსი კი არ არის თავარი და ის ამბავი კი არ არის თავარი.
გადადის მე ადამიანები პიროვნულად მე შენ გაჯობე შენ მე მაჯობე მე შენ მოგიგე შენ აი ეს სუ და ეს რო ხდება სადღაც ბირჟაზე გასაგებია მაგრამ ეს რო ხდება ამხელა მაშინ კაცო პოლიტიკაში ეს არ შეიძლება სიძულვილი სენტლა ხო მარტივ რაღაცას მომბეღა ძალიან ბანალურს და ძალიან მოწვეთს მაგრამ ალბათ უნდა ვილაპარაკოთ რომ არის უფრო რაღაც დიდი ერთმანეთი გიყვარდეთ და ისე იკავათეთ კაცო რა ეს შეძელი რა არა შეიძლება არ გიყვარდეს მაგრამ როგორც შენ აზრს ცემ პატივს ისევე ეცი იმის ან გაჩვენდი ან მე ნუ მაჩვენე პროტო სიყვარული ხა მე შეიძლება ძალიან ხმამაღალი მაგრამ მე ხო როგორც მინდა ესე განვაწყობ ჩემ თავს არა ადამიანის მიმართ ხო ეს შეგვილია ადამიანებს აბა რატო გეუბნება გიყვარდეს მოყვასი დასნიშნა რას ნიშნავს გიყვარდეს აქ ამის რესურსი ადამიანს როცა ხვამნება ძლევს ხვამნება და იქით გენ მიდის და როცა ასე თავარ საკითხებს ეხება კი შენ შენის აზრი თქვი მაგრამ მე ვხედავდე რომ შენ ამბავი გაინტერესებს და იმიტომ ხარ ჩემთან პოლემიკაში და რა იმიტომ რომ გარდა ამბისა რა აი შენ დედას გიტირებ შენ უნდა მოგიგო რა ხო ეგარ დედა ცოტა მე შენ მოგიგებ აი ამას ვხედავ ხო ერთგვარი შეჯიბრი არის მე მოგიგებ და მე გადადიხარ უკვე შეურაცხყოფაზე და თან უკვე მოგიგებ ეს არის საშინელება ხო ხდება ხოლმე ეს ეთერებში ხდება პოლიტიკა ადამიანური მე ჩემი თავი ხო გეუბნები ხო და მე ჩვენი აი ეს ბავშვები არიან ცოდო ამას რომ უყურებენ აი ასე უნდა იყოს რახან ტელევიზორში აჩვენებენ ახ აქ კინოში აჩვენებენ იქ ხდება აქ ხდება ესე იგი მე ასე უნდა ვიცხოვრო მე ასე თურთი ერთობა უნდა მქონდეს აი ეს არის ძალიან ცუდი ჩვენ ხო მაგალითები ვარ აქ ხდება როგორი რაღაც ტელევიზიებში იგივეა აი საჯარო სივრცეებში გადმოსული არის რეალითი ცხოვრება ასე აღარ არის აი ესეთი გაპრიალებული დიქტორი რომელიც ზის და რაღაცას აცხადებს ის დააწერეს ამიტომ ურთიერთობებიც არის რეალითი ურთიერთობები აი რეალურად მართლა რასაც ვფიქრობ იმას ამბობ და არა იმას რაც უნდა თქვა მე დაასამობ იცი რასაც ვფიქრობ ის უნდა თქვა აბა რა ხმერთან დამეფაროს მე ვამბობ შენ რასაც ვფიქრობ ის ისახე ბოდიში ვიხდი ბოდიში და მე ქიმია არ ვიცი ფიზიკა არ ვიცი და თუ კი რამე შეიძლება მსახიობ მეიწოდეს თავისი განათლებით ადამიანის ცნობა, იმიტომ რომ აღარ პერსონაჟი უნდა გამოიცნო, ხო რა უნდა იმ პერსონაჟში. მეტნაკლებად მე ბოლომდე ვინ რაიცის, მაგრამ მე არ მეშლება, ვხედავ რომ ბიჭო, კი, ახლა ვითომ ამ ამბავზე ლაპარაკობს ახლა ეს, მაგრამ სხვა უფრო აინტერესებს, სხვა რაღაცა. შენ გააჯობოს, მე შენ აი ეს არის დამღუპველი, ეს ასმის რაღაც. ეს არის ძალიან ცუდი, აი ეს თქვა რომ ცოტა სიყვარულით, კაცო, გამაკრიტიკებ, არ ამირჩიო, დამიჭირე. როგორც შინაგანად ამბობ მე. შინაგანად ეს ურთიერთობები არის გარეთ არის მართლა ეს ურთიერთობები. აი ყველა დაძაბულია, ყველა ერთმანეთს ვეღარ იტანს. რაღაცაზე ეთყვი ადამიანს და ჰე, მაღაზიაში შეხვალ, ხო? რაღაცა მინდა, მასალე გეტყვის. გამოცოლებ, პირიქით, მომხმარებელი ვარ. მაღაზე მთელი სერიალები. მართლა რა გაგ? არ არ შეიძლება მე მოყოლა. ოჰო. აჰა. მოხარ. ხო არის ესე იგი სიმართლე. ამიტომ შემდეგ ეს უკვე ისახება იმ ურთიერთობებში. შენ არაფრის მყიდველი არ ხარ გადიაკეთე. ყოფილა ესეც. აი ნუ რა არის, რაში წერია ეს ყველაფერი. ხო და ეს რეალითი იმიტომ ვთქვი, რაც არის რეალურად, მე ის ჩანს ტელევიზიაში. ის განწყობები ჩანს, ის ღრენა ჩანს, ხმენა ჩანს. ხო და იქნება და მოდი ტელევიზიიდან მაინც ვაჩვენო. ტელევიზიიდან როგორ ვაჩვენო? ანუ სიყავე ვაჩვენო? რატო? ვითომ ვაჩვენო, რომ ესეა და გარეთ რო გავა სუ სხვა აქ ლაპარაკი არა ერთ რამაზე. ამიტომ არის, აი ჩვენ რეალითი ფორმატი გვაქვს მაგალითად, რაც არის რეალი. კახაც იყო და კი, ძალიან. აქედან ეწება. ყველაფერი ლაპარაკეთ. გეთახმები ხათ უნდა? აბსოლუტურად. პატის უცენ ერთმანეთს და აი ჩვენ კი მაგრამ ხელოვნურად ამას ვერ შე როცა არა ის რომ მე გაჯობო შენზე კარგი ვთქვა შენ და იქ ამას ხედავ მეთქი და ეს რო არ მოხერხა როგორ კიდე წაგა იქ არა აგ ხო თუნდაც ხო აგ თუნდაც როგორ უნდა გავაკეთოთ ეს წაგან ჩემ თავს არ მინდა შევეწინა ამბლებ რომ ამბობ ესე არა მაშინ აბა როგორ მარტივია ძალიან აზარტია ხო ადამიან რატო უყურებ იმ ფილმს რატო კითხულობ იმ ლექს რატო ფიქრობ ამ პოლიტიკას ეს რა რაღაცნაირად ალბათ სადღაც ეს ეგზისტენციალურად შენ გინდა რაღაცა ღმერთს თვითონ მიდიხარ თუ რელიგი თუ არა ფილოსოფიურად იმ რაღაცა გონისკენ იმ რაღაცა აბსოლუტისკენ ქვეცნობიერი სწრაფვა ადამიანის უკეთესისკენ ხო რისთვის ხდება ეს ყველაფერი ჩვენი გაზრდისთვის შეიძლება საკუთარი თავი ეხა ცოტა სხვაგან არ მინდა წავიდე შენ ხო ცოტა ოდნავ ხვალე უკეთესი უნდა შეეცადო იყო ვიდრე გუშინიყავი ეს თუ მკვდარია და შენ თუ ეს დაასრულე შენ თუ თვლი რომ მორჩა შენ უკვე სწავლას იბერენდება რა არის ხო მაშინ შენ რა მაშინ დაასრიახ შენ ცხოვრებას მაშინ აზარტი სად
გადაგაქ მაშინ, ხო? ეს არნიშნავს იმას, რომ მე ასე შევი, შეიძლება ურესი გამომდის და ცუდი ხვდები, მაგრამ ცდელობა მაქვს კარგი, უბრალოდ შეცდომებს უშვებ. შეიძლება. მე ასე არ გამიგოთრო. ხო, ბოთა, აი ადეგი და სახში რომ მიყვალ მარტო რომ დარჩები შენ თავთან, ძილისწინ. აი და დოჩა. არა, ნუ ვის რა ვარგე, ეგ ძალიან ისეთი კაი, ნუ ილიას. მე ვამბობ რა, იცი რომ ვიცი ხო უფრო უკეთესია მე გამიკეთები ესე რომ აი ეს მოვიშოროთ და რაღაცა სიყვარულში გავგმ მე რომ ვიყო იმის ადგილს აი ეს ეხმარება ეხლა და მე ისეთი იოლი ხდება უკვე ის პრობლემაც გადაჭრას ამათვის ხდება იმიტომ რომ სპამზია აქ მე რაღაცა პედაგოგიურად გამომდის ძალიან და პედაგოგიურად არა შენი აზრია და ესე გამოგდეს აქ ადამიანს ეს მინდა რომ გამოვსწორდე დღეს მე ამას ვაწყენინე დღეს მე საზოგადოება შეურაცხყოფა მე ვაყრ მაგაზე მაშინ ვეღარი ფიქრებ ჩემო ძმაო ჩემო დაო ჩემო თავო პირველ რიგში ყველაფრის გამათი ყველაფერი შეიძლება აი ომშიც კი ხალხო არის აკრძალული ხერხები ხო აი არ უნდა იხმა ჭიდაობაში არ შეიძლება ხო რო გარკვეულ კლასიკურში რო ფეხში შეხვიდე ეგ მოინგრავდი ხა არა არა მე რას ვამბობ ცხოვრების წესებში არ შეიძლება ამ ომში შენ ადგე და იხმარო ეს ბომბი აკრძალულია ამებს ნუ ვაკეთებთ მეტი არაფერი რა მე თავარი ის კი არ არის კაცო მე გამიგეგეთ აი ხო დავკარგეთ აფხაზეთი ეგე აი ესე გეუბნება რომ შენ რო არიყავი ვთქვათ იმისკენ ამ ის რო არ იზიარებდა აი უარესი მოხდა კაცო ეს ამბავი დაგვემართა და ამ დროს აი კი არ არის ვაია სათქმელი კაცო შინაგანად და შევდი შეიძლება მითხრა ეს და დაგვემართა რა სიხარულს რატო გატყო თვალებში შენ არა იმახო ეს არის არა არა სიბოროტის გამო აიცი ზუსტად მესერ რა არა ნახე იმას გონია რომ ლაპარაკობს სამშობლოზე დაყოს ლაპარაკობს იმაზე რომ შენ არ იყავი მართალი მე ვიყავი კი აი ეშლება თორე ის რომ გაიცნობეროს ხათმა ამის თქმა მინდა უიო იტყვის და აღარ იზავს ალბათ იმიტომ ადამიანი კაცო ყველა შინაგანად კარგი საწყისით არის და ყველა უდას პოლიტიკურად შენი მოწინააღმდეგე როცა ის მარცხი რომელიც მთლიანად ქვეყანამ განიცადა მას გონია შენი მარცხი და გეუბნება აი ხო წაა დაკარგე ხო წააგე მე წავაგე ერთად გამშვიდა აი ეს თავარი შეგის რო არის გამსახურდეს ვიდეო რო არის აი ჭავჭავაძის და იმის დაპირისპირება რო არის იქ რამშვიდათ არის კაკო ბაქრაძე ერთი მე მგონი და ვინც მართალს ამბობს რა ზუსტად ამბობს რომ ეს წერის მე რაღაც მამრადაშვილის წავიკითხე კიდე ზუსტად ისე მოხდა ყველაფერი როგორც ანუ ვინც იმშვიდეს და ვინც საქმეზე ლაპარაკობს ეს ეროვნული მოძრაობის პერიოდს გულისხმობს ხო მაყურებლის გასაგებია აი როგორც ჩანს მე ჩემ თავს ვეუბნები პირველ რიგში მე ხარ გონეთ რომ ამ სიმაღლიდან ვიყურები არა მეც ასე მემართება ხოლმე შეიძლება კამაჩი შე რაღაცა და მე ხვდები რომ არავარ მართალი მაგრამ როცა შენ თვითონ არსიგან თვითონ იმ ამბავის იმ საქმის იმ მაშინ შენ სხვა ემოციით სხვა ტონალობით ლაპარაკობდა როცა შენ იწყებ უკვე აი ხო მართალი ვარ მე უკვე იქ უკვე აი ეს ხდება ყოველდღე ტელევიზორში და ამას რომ მე ვამბობ იმიტომ ვამბობ რომ ცოტა ტელევიზორსა აი რაღაცა წკაბ და გამორთე და აღარ მოიშლენ ერო რატო უნდა გამორთო ის შენს რეალობას ასახავს მე არა ეს არის სარკე იგივე სარკე და ამტრიო რა ხდება ტელევიზორში ეს ხდება შენ ქვეყანაში ეს არის არასწორი მიდგომა, როცა ჟურნალისტებზე იყრიან ხოლმე ჯავს. ჩვენ სხვადასხვა ჟურნალისტებმა ბოლო პერიოდში განსაკუთრებით ჩვენ თავზე ავიღეთ ის ფუნქცია, რომ აი მოდით ხო ჩვენზე იყარეთ ჯავრი, რომ აი ეს ტკივილი, ეს გულის ტკივილი, ეს სიმწარე რაღაცა გადატეხეთ ჩვენზე, კარგი, იყოს ესე. და ბევრ ჟურნალისტი ზოგადად ჟურნალისტებზე ვამბობ. ერთი ჟურნალისტი ისეთი არ, მე ჩემ თავზე მაგამ. ხო, მაგრამ ის ზოგიერთი ჟურნალისტი და მან ინფორმაცია უნდა მოიპოვოს, რომ მერე შენ გაგაგებინოს ეს ინფორმაცია. ერთი ძარი რო ცოტა მე არ მინდა ეს რაღაცა ცუდი ტონი შემოვიტანო, ცებდიანი, მაგრამ ცოტა თითქოს მეჩვენება და ალბათ მეჩვენება და ეს ჩაივლის და გაივლის. რო თითქოს აი რაღაცა ხო არის ხე რო აი დაყופי ახეა მე მომდაიდან და მე უკვე ლტებანე ნეშონ პალა ხდება. მე და ეს ახლა უნდა ამოვიდეს მე. ჩავიდეს და ახლა რაღაცა ჩვენ კაცობრიობა რაღაც სადღაც აკეთხვა ხელოვნებაში ჩანს უკვე ეს ბევრ რამეში ჩანს რო თითქოს
თითქოს უკვე აი რაღაცა მოცკა დაიღალა მაგრამ და რაღაცა ყება თითქოს რაღაცა ახალი მაგრამ მე რა თქმა უნდა ხო რაღაცა ვწდები არა უბრალოდ მეჩვენება რომ ეს ახალი სიო აბა ერთი ამხსენი რა არის ახალი სიო არის ის რომ ახალი დიდი აფეთქება მოხდება დიდი შავი ღრმული გადავკლაპავს ახლა და ეხა პირივიძი კარგად ქართულად კარგად არის დასასრულისკენ მივიდა არა ყველაფერი კარგად იქნება ყველაფერი კარგად მოდი გვეშველება რა მე კახიკავა გასაც დაიწყე და მოდი კახიკავა კიკია თან როგორ აქვს კახიცაც თქონები ყველაფერი გვეშველება თუ შევიყარებთ ერთმანეთს ხო როგორ თქვა როგორ თქვა კახამე როგორ ამბობ შენ ხო და მე მგონია რომ მე უნდა დავიწყო ჩემგან ყველა თავის თავის მართალი არის ჩვენ სხვა სხვა დანაშაულებს ყოველთვის და ჩვენ თავში არასოდეს არ არც მტყუანს ვეძებთ და მართალი კი ჩემო ხათუნა რამდენი ჩემ თავში მოძებნა მტყუანი და მე ვარ დამნაშავეთქო ყველა თქო უი ეს ყოფილი დამნაშავეო და ჰუმანიზმის სადრეთლო დავლეთ ერთხელ და იცი რატო იმიტომ რომ იმანები და თავის და იცი ჰუმანიზმის სადრეთლო დავლეთ ერთხელ და იყო იქ ერთი ადამიანი კარგი ძღოლი კაცი იყო ვერ მიხვდა ცოტა ჰუმანიზმის სადრეთლო რაი რომელი ჰუმანიზმი აი რო აპატიებ რაღაცა რო შეგიძლია რომ მიუტ რაღაც და გომარჯოსო კიო მაგრამ მე რენერგაცი ვარ იციო. არევისი ცუდიო არ გამიხარდება მე. ყველასი კარგი მითხა, მაგრამ ცუდი თუ გამიგეთა მე დედა ცუდი რა დედა ცუდი. აი ეს არის ჰუმანიზმი. კი ბატონო. ხო, რა მისცეს არის, რა გიდა. რომელი ყველასი кайკაი მინდა მეო. რამის საკითხის სურვილი ხო არ გაგიჩნდა ბოლოს და დავასრულებ შენ ლექსი. ძალიან იმდენი რამის საკითხის სურვილი გამიჩნდა, რომ აი ეს მოდი ეს უბრალოდ არ ვიცი დედა ცოტა ადრე მეფიქრა. ბევრი ამოდი არ ფსარვით. კაი. იმდენი სურვილი გაუჩნდა. რაღაც ერთი სტროფი თქვი რამე. პირველი რაც გაგახსენდება და დავამთავრებ ამით გადაწყვეტ. მე გულმოდგინეთ შევისწავლე ფილოსოფია. ღრმად შევითვისე მედიცინა და სამართალი, მაგრამ რა შედეგს მივაღწია იმდენი გარჯით, როცა მე ბრიყვი ისევე ბრიყვადვე დავრჩი. არ ვიცი რატო გამახსენდა ახლა ეს ფაუსტის ეს ჩემზე რაღაც კაცობრიობა აი რაღაცა კაცობრიობის იმაზე მომივიდა უცებს. უნდა დავასრულო. ამის ახსნას ახალი გადაცემა ჭირდება. კი ბატონო. მოგიწევთ კიდევ აუცილებლად. ხათუნა ბოკუჩავა, ზვია ცხერტლაძე, გოგა პეპინაშვილი, კახა გოგიძე იყვნენ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები. მე ვარ ჟურნალისტი მაკარაზმაძე. მე მყავს გადაცემა ჩაი და ხვალამდე გემშვიდობებით მადლობთ. გამარჯობა დეიდა. ნახვამდის ლია დეიდა. გამარჯობა ქალბატონო ლია. ნახვამდის ქალბატონო ლია. ასე ურიგო? არ არის ურიგო იდეა გამოიყენო სპეციალურად შენთვის შექმნილი ახალი სერვისი ავერსისგან. შეარჩიე, გაატარე, გადაიხადე ავერსის თვითმომსახურების აპარატით. სწრაფად, მარტივად, კომფორტულად და ურიგოდ. არ არის ურიგო იდეა? გიორგი სოჯახი უკვე 4 წელია Digital TV-ს მომხმარებელია. ამ დროის მანძილზე მათ არ გამოტოვეს არც ერთი მნიშვნელოვანი მატჩი. ჩაერთნენ ისტორიული მოვლენების საინტერესო ანალიზში, მიიღეს მონაწილეობა დიდ აღმოჩენებში, გაერთნენ საყურელ პერსონაჟებთან ერთად და ეს ყველაფერი სახლიდან გაუსვლელად. როგორც ერთგული აბონენტები, Digital TV-სგან საჩუქრებსაც იღებენ. გააკეთეს საუკეთესო არჩევანი, ნუ გადაიხდი ზედმეტს. Digital TV, შენთვის შექმნილი მაუწყებლობა. ინვენტორი ექსკლუზიურად წარმოგიდგენთ ბრენდ პროდუქციას თქვენი ბინებისთვის და ოფისებისთვის. საყოფაცხოვრებო და საწარმოო კონდიციონერები, პორტატული კონდიციონერები, ნესტის შემწოვი და ტენიანობის დამწევი აპარატები, ღვინის მაცივრები, ჰაერის გამწმენდი იონიზატორები, ტვერსასრუტები. ინვენტორი, შენთვის შექმნილი ტექნოლოგია. შეძინეთ პროდუქცია ონლაინ მაღაზიაში inventor.gr ან დაგვიკავშირდით ნომერზე 599 307 217. Nova უკვე თელავშია. 16 წლიანი გამოცდილება სამშენებლო და სარემონტო მასალების მიმართულებით. მისამართი: ილია ჭავჭავაძის გამზირი, ნომერი 42. Nova. კომფორტი ერთი სახურავის ქვეშ.
Matcon Systems, მრავალ პროფილური საინჟინრო კომპანია, გადამამუშავებელი მრეწველობისათვის, პროცესების ანალიზის, კონტროლისა და ოპტიმიზაციის საკუთარი ინოვაციური ტექნოლოგიები. სპეციფიკაციების შესაბამისი, ოპტიმალური ღირებულებების და გარემოზე მინიმალური ზემოქმედებით წარმოება.